मुगे शाम में भी तो मैं दो भाभी नस इसे में बता रहे मैं बार कार्टूले निशान दली तेरा टूरिस्ट मस्सा वालों बली थामर खासे चुनी ग्राम दली शाम बारे कर्जा उधर पा तो इसे खबर ग्रामांतिक इसी से तब स्ट्रोगोरी चारिस मॉर्फोलॉजिया इन और भाभी नस चुन गामे खेले थे साखल था जूपी და გარდაზმნისა ყოველ მეტყველების ნაწილი ასე ვთქვათ მიმოვიხილეთ. რა თქმა უნდა, ამ ვებინარების მიზანი არ არის ის, რომ დეტალურად განვიხილოთ ჩვენ ყველა გრამატიკული საკითხი. დღეს ისევ იმ რეჟიმში, რა რეჟიმშიც წინა შეხვედრებს აუბრობდით, მიმოვიხილავთ იმ საკითხებს, რომლებიც მნიშვნელოვანია გვახსოვდეს, რომ ეროვნული გამოცდები რიგიანად ჩავაბაროთ, გავავრცელოთ იმ სირთულეებს თავი, რომლებიც ამ გამოცდაზე გაგხვდება. Რო გავიხსენოთ ჩვენი წინა შეხვედრები. წინა შეხვედრებზე ჩვენ მიმოვიხილავდით არა რედაქტირების საკითხებს და ვთქვით, რომ ტექსტის რედაქტირება, რომელიც 16 ქულიანია, ჩვენგან მოითხოვს გარკვეულ ცოდნას მორფოლოგიის საკითხებზე, მასწერის საკითხებზე, უნდა ვიცოდეთ სინტაქსის საგანი და გარკვეული წარმოდგენა პუნქტუაციაზე, სტილისტურ ხარვეზებზე უნდა ქონდეს. თქვით, რომ შესაფერის კრიტერიუმებსაც გავეცანით, რომლებიც გვალდებულებს ჩვენ, რომ ჩვენი ნამუშევრები ეს რედაქტირება იქნება, თხზულების ანალიზი თუ ესე გრამატიკულად იყოს მოწესრიგებული, არა? ახლა ამას უფრო დეტალურად არ განვიხილავთ, ვისაუბრეთ ჩვენ ამაზე წინა ვებინარებში, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ მაქსიმალურად სუფთად უნდა იყოს შესრულებული ჩვენი დავალებები, იმიტომ რომ ძალიან მკაცრია, როგორც ამდიშნეთ, ამ მხრივ შეფასების სისტემა. დღეს როგორც გითხარით, ვისაუბრებთ ზმნაზე, ამ მეტყველების ნაწილზე, ყველაზე რთული მეტყველების ნაწილია, შეიძლება ითქვას, და ვისაუბრებთ სახელზმნაზე. და ამავე დროს ვერჩავობთ მართვწერის საკითხებს, რომელიც ჩვენ ძალიან გვჭირდება. ავიცანით კიდევ ერთხელ გავიხსენოთ, რომ ესე იგი არის ფონეტიკა ასეთი დარგი მეცნიერების, მორფოლოგია გრამატიკის დარგი გახლავთ და სინტაქსი. დღეს შეიძლება ითქვას, რომ ვასრულებთ საუბარს მორფოლოგიაზე და შემდეგ უკვე გადავალთ სინტაქსზე. კარგია, თუკი აბიტურიენტს აქვს ღრმა ესე იგი ცოდნა მორფოლოგიის შესახებ, იმიტომ რომ მორფოლოგიის კარგად ცოდნა ეს არის ფაქტობრივად ნიშანი იმისა, რომ სინტაქსი ეს ახალგაზრდა ადვილად დაეუფლება, ძალიან ახლო ერთმანეთთან ძალიან ახლოს დგას, რომ სინტაქსი და მორფოლოგია. მორფოლოგიის დეტალურად ცოდნის გარეშე ჩვენ ძალიან გაგვიჭირდება სინტაქსის გაგება. ეს იყო დავალება, წინა ვებინარი ჩვენ ამით დავასრულეთ, გთხოვეთ, რომ რედაქტირების ამ ნიმუში ჩვენ გვეპოვა შეცდომები. ეს ძველი შეცდომებია რა, რომლებიც ჩვენ უკვე განვიხილეთ და საინტერესო იყო, თუ იპოვიდით ამ ტიპის სამ შეცდომას მაგალ მხატვრულს, რომელიც ხედავთ, რომ დეფიციტ წერია, აბსოლუტურად ზედმეტი აქვს დეფიციტის გამოყენება. ეს კომპოზიტი არის ერთზნებიანი, სხვანაირადაც შეიძლება ვთქვა, ხომ, და ამ თუ კავშირის აღდგენა არ შეიძლება, შეუძლებელია. ერთნიშნულობას გამოხატავს, ამიტომაც შეგახსენებთ, ხომ, წინა გაგვდგმე ვებინარებზე საუბრობდით, რომ ერთზნებიანი კომპოზიტები ყოველთვის იწერება მთლიანად, გაერთიანებულად. ისე რომ აი ეს შეცდომა უნდა გვეპოვა ჩვენ აი ამ დავალებაში. სწავლობთ ზმნას, უფრო სწორედ გავიხსენებთ რა არის ზმნა, მიმოვიხილავთ ჩვენ ზმნასთან დაკავშირებულ საკითხებს. ზმნა ესეც ის რომ არის მეტყველების ის ნაწილი, რომელიც გამოხატავს მოქმედებას ამ მდგომარეობას და ის არის რომ მნიშვნელოვანი ფორმაცვალებადი მეტყველების ნაწილი. ზმნას ბევრი ამბობს და მეც გავიმეორებ, უწოდებენ წინადადების ხერხემალს და ის ნამდვილად ასია ძირითადი ასის მატარებელი სწორი ზმნა არის და ძალიან ბევრ სიტყვას სწორედ აზრობრივად ზმნა შეიძლება. ხო, მოდი ნახოთ ჩვენ რას ნიშნავს, რომ ზმნა არის ფორმაცვალებადი. პირის ნაცვალსახელები წერია და ეგრ გვერდზე ჩვენ ვხედავთ, წერია ზმნის ძირი, წერძირი ამოცემული და ნახოთ როგორ იცვლის ის ფორმას. მე პირველი პირი შეიძლება იყოს აიძულებს ამ ზმნას, რომ შეიცვალოს თავისი ფორმა. ესე გამოიყურება ის ვიწერ.
Shen ak araperi ardertuis mas magam is natural sahotan, it is not mesamapiritan, outsil of the shades with formas, dietas suffix. Shwen nahetrogor suiza, reis formas. I be much of torture at some hollow betrays of scammer hill of head of tromic irit sulis mis formas. Akido head of trom reads wits, garda inisarum iri. Sulismis formas, as a business with formas, rich with me, had a twin bravo bit ritsuada, with their maybe really be rich natural sapphalis formas, and whatever two bolus 13. The mesamabir is bravo bit rich with zimna, each with formas, is ambarish suits, ambiris, rich with home. Swanay the road to zimna, the formas, its wrist, robot super down of it, iris at a rich with me, had it. Amitomatuambotromis, aris formatuala, but the metwala bisnatili. Modul nakut romeli piris natural sahelebi etoba anzmnash chven vichnobt piris natural sahelebs magram qovela forma piris natural sahelisa ar etoba zmnas da i akhol nakhavt chven romeli piris natural sahelebi etoba mas es aris pirmul pirshi me meoreshi shen da mesame pirshi es armodganili magalitebi sheizleba mas sheetsqos is igi man mas mravobichi mas sheizleba sheetsqos chven meore pirshi kidob tven da mesame pirshi isini Mat. Ეს დავიმახსოვროთ. დავიმახსოვროთ ის რომ ზმნას პირად არ შეეწყობა მიზედები და თანდებულიანი სიტყვები. ან სახელობითის მოთხრობითის მიცემითის გარდა სხვა რომელიმე ბრომაში თუ არის პირის ნაცვალ სახელი ის მას არ შეეწყობა პირად. აზრობრივად შეიძლება უკავშირდებოდეს, მაგრამ როცა გვეკითხებიან არის თუ არა ის ეწყობა თუ არა ზმნას პირად, ვამბობთ რომ არა ის არ არის მის პირი. Magalitat avidan is ik, x mizeta kahot is very knepahom, zmis piri. Tunsa azrubrivat masukav shirdeba, avida is kalakshi. Eshlebates vaushir samitamats, pidavat khodavim maksovrat ham, zmizeta vida tandebuliani pirabi, zmnas, tandebuliani sitqovi, zmnas pirat aretzkova, is very knepa zmis piri. Modi mnakot es inadadeba, lurg mzvarualebs karir dzisper mischi khvelda. Agava getot. Amavizarot zmna khvevda, da shevetsadot rom mas shevoqot pirebi. Shegaxsenebt rom ais pirebi sheizleba mas sheetsqos da akedan mas azroprivadats ukavshirdeba ismas. Ismas ai am natsvalsakhelebis pardi sakhelebi gakhlot tsinadadebidan. Is am natsvalsakhelis pardi sakheli gakhlot kari da mas amis pardi sakheli khedavt rom aris mzvervalebs. Ხო, მაგრამ მაგალითი თქვა ხვევდა ის მას მისლში, ან კიდევ ის მას მასში, ეს ფორმები არასწორად არის ხომ შეწყობილის მის პირი როცა გვინდა ნახოთ რომელია. ცალარს ყოველთვის ამოვიწეროთ ცნა ინთება, შევუწყოთ მას პირი ის და თქვა ის არის ცა, აი ამ სიტყვის ეკვივალენტური მისი ფარდი სახელი სწორედ არის Uze damadgit fekhi qovelman. Damadgit tkven me is. Sheidzleba zogi piri ar ipos tsarmodgenele khom tsinadadebashi, magra migulisneba da znas is znistvis is ratkmaunda aris piri. Tkven me is, tkven qovelman is fekhi me archan svam, davitsi ambos sitqos am sitqos archan sam tkves me. Ho, undo vitsodet rom aris upirosnebits, magalitad davamda gatenda tols tsvins am zmnebs Piri არ შეეწყობა. Შეიძლება ლექსებში შეხვდეთ მაგალითად წვიმა წვიმს, თოვლი თოვს, მაგრამ გრამატიკულად მაინც ეს არ ვამბობთ, რომ სწორი არ არის ეს ფორმები. ამიტომაც მაგზე ვამბობთ, რომ უპიროსნებია. რადგან პირთა რაოდენობაზეც პირებზე ვსაუბრობთ, მოდი პირთა რაოდენობასაც მიმოქციოთ ყურადღება. Შეიძლება თურმე ზნა იყოს, აი ან ინთება ის ერთპირიანი, შეიძლება მას შეეწყოს ორი პირი, როგორც ეს არის ხვევდა მაგალითის მაგალითში, ხვევდა ის მას და შეიძლება ზნა იყოს სამპირიანი. Უპირო ზნებიც არსებობს. Მაქსიმუმ შეიძლება ზნა იყოს სამპირიანი. Ხო, მოდი ნახოთ ახლა როგორი შეიძლება იყოს პირი. Როგორია პირი? Პირი შეიძლება იყოს სუბიექტური, ეს მოქმედი პირია. ასე განიმარტება კიდევაც, რომელია სუბიექტური პირი? ეს არის მოქმედი პირი. Და პირი შეიძლება იყოს ობიექტური, ასე იგი, რომელზეც მოქმედებას ახდენს სუბიექტი, სამოქმედო პირი, ეს გახლავთ ობიექტური პირი. ამ ინიციალებსაც მიაღწიოთ ყურადღება, შეიძლება ისვენ შეგხვდეს, ეს გამოხატავს ლათინური ასე რომ გამოხატავს სწორედ სუბიექტს, სუბიექტი პირველი იქნება მე, ნაცვალ სახელით გამოხატული, სუბიექტი მეორე შენ ნაცვალ სახელით გამოხატული და სუბიექტი მესამე, ის იგი მან მას, აი ამ სიმბოლოთი შეიძლება გამოხატოთ.
ობიექტი კიდევ აი ესე გამოიხატება და შესაბამისად სხვადასხვა პირი აი ასე უნდა გამოხატოთ. Obiectul pis rache, heba vici, tramisari, spinta pe obiecturi, tu aris irib obiecturi pe ei. Da, ia se heba, cam o hato tes birebi. Vaccinul cura treba, ca vici, nu trumă brumă și treba ce ne spirebi. Subiecturi pe ei, șeizele, sam brumă și șef, tu ai sahelul vici, mă trobița de mice mici, irda pe obiecturi pe ei, cu tebam holodor brumă și sahelul vici de mice mici, irib obiecturi pe ei, cu tebam holod mice mici brumă și. Adulia, tu ai spus, ai înscris, mi-ai spus, romelia, brumațoale pati peri, brumațoale pati, ai dat subiecturi, da, obiecturi, da, pir obiecturi peri, holo brumațoale, ca hot, irib obiecturi peri. Hai, radven sa zi, tu ai mici amici bruma, pir da pir obiecturi, da, irib obiecturi peri, ai vestu is. Romard, zic, rom gaur cu iot, romelia, si n-am duile și am orși, și-a scobul birși, pir da pir da iribi. Gurmareba, mi-am spus, nu, și rakna kitwa, dar tu rakna kitwa stan obiecte, ali sahalo bit bruma și izgafat bit da bir obiectul reperi, dar tu ki am kitwa stan. Zegi obiecte, ali smicem bit bruma și isik neba irib obiectul reperi. Garce mi se așoale, ba izgizam arsebob snama, și oameni mi vaccinat ora treba. Izgan sa utrabi, da gurmareba cuen, ai hâs stova tova, i-am situații ca sa pevat. Ai da puțin de bătut, n-am avut not, aristu arășet obiile pieri, pe da pieri tu iri pe. Omodia puteți șeveți am tot am susținut, romele i-am șeț obiul pieri, și pe da pieri da romele iri pe. Magalitate, uke erau si is mas mas, is ca să gebe mocmati pieri da aris obiecti, mas mas tana ce ne zori pieri gahlat obiecti, ori ve mice mit brunoșia, hei da. Șuiul scabas, mi se pare bisahele pe eseris, dar am gaur cu romele i-am mat șoris. Iribi da romeli birda peri, sunt kitwa srakna, romakom și eu care man masis, da hei da trom subiecti gada uita motrobi, ce s-ar mai interese, s-ar mai interese, s-ar mai interese, obiecturi pire bis forma rogoria, mas, anu șil, starcei se omice mit promoși, holokabas gada uita sahelul bit promoși, da tu gawaxo se spiro barakna kitwa stan tu obiecti ari sahelul bit promoși, ma zelam obtromari spirda peri, Coloro de sețu amoptrom, rachna ghitua sa mice mi dubrum și irib obiecturi pe iri, ma zonda tu patru mi aris, rogutit, hotu mice mici, aris iribi obiecti, de tu sa felu vici da da dis, bruma cu ale bate ma și ma amoptrom aris pe irta pe iri. Zmnas covul twis et coba subiecturi pe iri. E sa aris i seti, sa si nu moset sa cam un aglesi factor privat are aus. Tu zmnas covul twis et coba subiecturi pe iri, ta is covul twis ertia, zmnas na șet covul irta șoris, ma și gamu dison ert pe iri, an is nisis ertip, covul twis ikneba subiecturi pe iri, rodiset zmnas et coba ori pe iri, erti auțile vad ikneba subiecturi, ta meori auțile vad, nu dați dar ce is aris, obiecturi pe iri. Au sambirianism, da, mașin ertiari subiecti, da, dar ce nu sori, e kneba obiectori peri. Ai rodesat obiecte bieți, oba mașin, tu nu-mi dai itzodet, am ochsna, am ochsna, dar rog zice ele, ba, gaur cu iotu, ce nu ești obiecte peri, ari tu ara, pinta peri, ani ribi, tu sahel obiecti, ari se so obiecti, arun da mas peori pikre, pirda piru am ultromis, ari se pirda piru obiectori peri, tu mice mici, mașin, ce da bat da pikreva, dar rakna, e tu smo șuile, ba, intero, e zgadar bot, tu en, sinam duile și rogori peri, e so obiecti. Ahoj, co jsi zavolal, mám jen dal bývat jíšot. Mat gadajere, s čím píram je tebe? Am zrovna sna gadajere, či už od píra by mat is. Chceš, aby tam isu ve sáchalo být pro naši jara. My si pár dní sáchle, zina dáde bych. Chceš, aby tam aris čas sáchalo být pro naši. Protože tam mat esi jara mukme di píri subjekty, ta is vám od tam aris objekty. Mesame, akdy děvčen mě kovu tu is momcem tvanar sadbus, momcem. Shen me mas, asa shet oba mas eskerebi, shen mukhmeti peri gakhlat da subyekti, danarcheni ori, ratkma unda ikneba obyekti peri. Modi gavikhsenot subyektori peris nishnebi. Pirebis izmnat titon karnakhobs, faktobrivat romeli pirebi ecoba mas. Da karnakhobs soret aem nishnebis sashualebit. Gavikhsenot romelia subyektori peris nishnebi. Isa vavikhot es pulze, zer, es ziri. Da, modi, mas, iris nacional sahelă, iris, șevuț, da, tu n-ai dat vina haut,
რომელია სუბიექტური პირის ნიშანი. Მე აიძულებს იმას, რომ ფორმა შეიცვალოს V ფორმატის დაცვით და სწორედ ეს V გახლავთ თქვენ სუბიექტი პირველის ნიშანი. Შენ ფორმას ხედავთ, რომ შენ წერ არანაირი სხვა მაწარმოებელი, არანაირი სხვა აფიქსი იმას არ დაერთვის, ამიტომაც ვამბობთ, რომ მეორე პირს არ აქვს ნიშანი. Is ეს მესამე პირის ნაცვალსახელი გახლავთ? Ersus, ხვდებით რომ იქნება მისი ნიშანი. Ჩვენ გწერთ, აი ეს ფორმები პრაქტიკ სუფიქსი აწარმოებს, სწორედ საჭირო იმისათვის, რომ პირველი მრავლობითი გამოიხატოს. Თქვენ წერთ მეორე სუბიექტის მრავლობითს, სწორედ თდაბლობა გამოხატავს და ისინი წერენ აქ მესამე სუბიექტური პირის მრავლობითობა, სწორედ ეს სუფიქსი n გამოხატავს. ესე იგი, მხოლოდ რიცხვი ჩვენ ხედავთ, რომ პრეფიქსალური წარმოების არის პირველი პირის ნაცვალსახელი, პირველი პირის ზმნა v ფორმატს დაირთავს, მეორე პირის ნიშანი არ აქვს და მესამე პირში კიდევ გვაქვს სუფიქსი s. მრავლობით რიცხვში კიდევ ხედავთ, რომ პირველი მრავლობითის მაწარმოებელი ეს არის v თავსართი და თბოლოსართი. Თქვენ მეორე პირის სუბიექტის მეორე სუბიექტური პირის ნიშანი არის t და მესამე სუბიექტური პირის ნიშანი ხედავთ, რომ არის n დაბოლოება. აი თქვენ ახლა რომელია პირველი სუბიექტის ნიშანი, რომელია მეორე სუბიექტური პირის ნიშანი? ხედავთ, რომ მეორე სუბიექტური პირის ნიშანი აღნიშნულია, რომ მას არ აქვს ნიშანი, ან შეიძლება იყოს ხ. ეს ძველი ქართულისგან შემოგვჩა რამდენიმე ზმნაში, თანამედროვე ქართულში ეს არის ხარ. და შენ ხარ, ხო? ნახეთ, განსხვავდება ეს მე ვარ, ვ სუბიექტი პირველის ნიშანია, შენ ხარ, აი ეს ხ განსხვავებს არა პირველ მეორე პირს, ეს ხ გახლავს სწორედ მეორე სუბიექტური პირის ნიშანი. და ასეთივე ფორმა, ესე იგი ასეთივე სუბიექტური მეორის ნიშანი გახლავს სწორედ ხ ფორმაში მოხვალ. ვალბედძირიანს ნებსაც ეს ხ მეორე სუბიექტის ნიშანი შენარჩუნებული აქვს. Და ხედავთ, რომ მესამე მრავლობით რიცხვში გადასცო დაბოლოებისა შეიძლება იყოს ა, მაგალითად შეჭამა, ან შეიძლება იყოს ო, გაათბო. მრავლობით რიცხვში ხედავთ, როგორ არის, არა? პირველი მრავლობითის ნიშანი გაქვთ ლ თავსართი და თ ბოლოსართი. მეორე მრავლობითის ნიშანი შეიძლება იყოს ხ, ხოლო რამდენიმე ზმნასთან ძირითადად არის უნიშნო, თავში არანაირი ნიშანი მას არ აქვს და აქვს დაბოლოება თ. Და მესამე სუბიექტური პირის ნიშანი შეიძლება იყოს დაბოლოებები n ან n n s. აი ეს არის სუბიექტური პირის ნიშნები. დიახ, ზმნის იმ ნაწილს, რომელსაც ესე იგი დაერთვის პირისა და რიცხვის ნიშნები ფუძე ეწოდება. ამოწეროთ ამ წინადადებიდან ზმნა და მე ვიგონებ ჩახლავთ უღობესერებს თოვლიანს. ვიგონებ. შევუწყოთ მას პირები, ვიგონებ მე მას, მე მოქმედი პირია, ის იქნება სუბიექტი პირველი, მას ეს არის ობიექტი მესამე. Და რომ გავიგოთ, რომელი ამ ზმნაში სუბიექტური პირის ნიშნები, დავშალოთ ეს ზმნა, ჩვენ v აი ამ თავსართს უკვე ვიცნობთ და ის არის სუბიექტი პირველის ნიშანი. ან ხმობდა ქათამი გური სოფელს ყებდა თოლია. ამოწეროთ ზმნა ხმობდა. პირები ისმას, ის მოქმედი პირია და გახლავთ სუბიექტი მესამე, მას არის ობიექტი მესამე. ზმნა რომ დავშალოთ, ბოლოკიდური აი ჩვენთვის უკვე ნაცნობი ფორმატია, ის გახლავთ სუბიექტი მესამის ნიშანი მხოლობით რიცხვში. ყებდა ის ანალოგიურად მომდას მის ზმნისა, ეს ერთ პირიანი ზმნა არის და რა თქმა უნდა იქნება სუბიექტი, ის ნუმერაციით იქნება მესამე, ხომ? მე რამდენი პირი ის მესამე პირია და ა ბოლოკიდური ზმნას რომელიც ახლავს, ის გახლავთ სუბიექტი მესამის ნიშანი. Და ბოლო წინადადება ქარები მისთა შუმთან აღმოთა განეკრძალვიან. ამოწეროთ ზმნა განეკრძალვიან. უწყობთ პირებს ისინი მას, ისინი რადგან მოქმედი პირი ამბობთ რომ არის ობიექტი მესამე, მას არის ობიექტი მესამე ასევე. და ბოლო კიდური ეს ან პროსერეთ ბოლო ეს ნაწილი ან ფორმა გახლავთ სუბიექტი მესამე მრავლობითის ნიშანი. რაც შეეხება სუბიექტური პირის ნიშანთა მართლწერას. ეს ძირითადად ყურადღება უნდა გავამახვილოთ v პირის ნაცვალსახელის და v გერის სწორად გამოყენებაზე. ბუნებრივია, ხო, როდესაც ფუძე იწყება v-ზე, პირველ რიგში გაუცილებლად ორი v მოიყრის თავს, არა? მაგალითად, მე v ვარჯიშობ. მაგრამ ბევრჯერ ძალიან ეს ზედმეტად ჩნდება ეს v პირის ნიშანი. მაგალითად, სწორია მე ვუთხარი, ამ შემთხვევაში ზედმეტია, ხო? უკაცრავად ამ შემთხვევაში აუცილებელია v-ს გამოყენება, თუმცა ხშირად გვესმის მე უთხარი.
Andros me ore pisci ti give porma i knebara, shen utkari. I'm garcia vistuis, me ore peris naris, stupirole peris, ausilla pelea, vs obiettore peris nishnistamo canneba, rutsai, spirole peris, naris. Tu aris magalita, dai soli damas amitavis pasaubari. Me botsnebob. Me otsnebob, araris, on story, dai oshirat westmis, me botsnebob, ori butia. Gamma Hatoli is an absolute Zedmedia corribo, quit horrible machine crystals, so besides the misful dates above Zed, Magalitio of Senate, Mem Vanchi Shop, Imshant Hoshi at Honda, Auchila Galea, Ori of the Scamo Eneva. Dear Matalia, Memoval, I vow Veda, as Vuti Databulis, Nebia Magram, Ak Arwekneva, Chen Orivu, but Imitombra Meore, Pishu, Ganswal Bully for me, said that's what there is Mukhval. But I'm going to go to the river. That's the story of the river. I'm going to show you how to do this. I'm going to show you how to do this. I'm going to show you how to do this. Access V forma shen archunabuli magalita shen vargi shop. Homashin piro pershi kautsilo gachneba ori V, me vargi shop. Magram tu meore pershi ara boxes, vutiaritz babas namashi, zed media, ori busgamogeneba, pivoli piris nastan. Ho aiasiti tipi shet stoma pits shira dismisara, sorry ratmongat erdnen, darat erden, eight consum. Da cui bit mi ho detto che era ismisese, mi sembra ma cauci lo voto un da camo viva, non c'è nen suppixi, anco bdnen da ranco bden, an tab dnen da ar tab den. Da come da ismisese a risisrom, da trends i gargaton da dawi masorotisrom, nen subverti messa misnisceni, ma lo vitri, c'è un da camo viva, non ti ha machine, lo dice, se non bolo deva tahomit, tu se bolo deva era. Emz è scelta senept. Bodhis under atom on the gamma with a not trend ninda ara and so just some it is to pick such eleven. What do you not is some magician? She was all chest on mapping. That would it snaps robots area then? She was all it. Tamo Vardi, Tamavits Pajavis, Mitsuharavats, Irvelipiris Nanda, Ivarau de Baromis, Irvelipiris Naris, Meorabit and Atmunda Soria, Shin Tamo Vardi Magram, Me, Tamo Vardi. Hom Vardna, I Vard Ziris Kanshetke by Aces Navutits, Baba Missi Puze, Ziri Amitomatsakaucila Belio, Tamo Vardi, Ori Voti, Hom Ashemizlia, Darauknerats, Oshigada Varde. Merat alshi gada varde, hom pirvel subjekt ob pirs aps vnishani da vuti datsabu putses da bunebrevia ori v moiqris taws. Igi vrdeba am tsinadadebashi vartskhna, vuti datsabule putzia da agats pirvel pirshi gvekneba ori v vartskhni. Varaudobdit, ese igi zogierti nagle upro pesmagari amochta vidre varaudobdit, chven sori ekneba chven varaudobdit. Isini Roma popilo con Vinicius Visconti me ara chavardebodi aramet chavardebodi ori voti onda gamukhatot esna me ertet magaziashi vajrob vajroba voti datsabule puzea da amiton pirlis obiektis gamusakhatava da ori vo moiqris taws me vajrob me dilaubit veps varjishobti ori vo ara akat sajiro itoro varjishi es sna vo takhomnit iqveba. Mi mego per ure gaudi samsakoshi. Ure gaudi shensori, ahmonik da zbabule puzziara, amitomazza con gauci, irvole meore per irtmanetis, campiro, porsauci, le potmi si nisciani, voscirbeba. E stanno sciobat che sono vukvitebi, ikneba sori, dana ukvitebi, zalian magonet cemi potmi spez. E si ni davle da canzoni movi den sacci, di tutti da volobu puzzi, super twitron, name suffixit. Come ho fatto, mi sembra che mi sia molto utile. Ma se mi sa interessare, come se mi sia molto utile, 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 come se mi sia molto utile,
ისევ მოდი ავიღოთ ასეთი ფუძე, ძირი და აი აქ გადიდებული ასობით დაწერილი ფორმები გახლავთ პირდაპირ ობიექტი. აი ჩვენ ახლა ეს აზრობრივად ერთმანეთს რომ დავუკავშიროთ, შენ მე მხატავ იქნება სწორი ფორმა, მე შენ გხატავ ის მას ხატავს. Შენ ჩვენ გვხატავ, მე თქვენ გხატავ ის ხატავს. Და კარგად ჩანს ეს ნიშანი ჩვენთვის ნაცნობია სუბიექტი მესამის ნიშანი გახლავთ და რაც შეეხება დანარჩენ ფორმებს ეს ნაცვლსახელი იყო რომელზეც ვთქვით რომ არის პირდაპირი ობიექტი აი იძულებს მას რომ აი ეს ფორმები დაიქტოს რომ ეს ასოები დაიქტოს სწორედ ესენი გახლავთ პირდაპირი ობიექტის ნიშნები და მინდა ვთქვა რომ არა მხოლოდ პირდაპირი ობიექტისთვის არამედ ირიბი ობიექტისთვისაც ეს ნიშნებია გამოყენებული აი ნახოთ ახლა ჩვენ ვწუნათ ხოლობით რიცხვში პირველ პირდაპირ ობიექტს ნიშნად აქვს მ, მეორე ობიექტს აქვს გ და მესამე პირდაპირ ობიექტს ნიშნას ხედავთ, რომ მას ნიშანი აღარ აქვს. და მრავლობითში კიდევ პირველი ობიექტური პირის ნიშანი გახლავთ გ, მეორე ობიექტური პირისა გახლავთ გ თავსაკიდეთ ბოლოსადი და როგორც ვთქვით, მესამე პირდაპირ ობიექტს ნიშანი არ აქვს. აი თუკი ჩვენ განვიცდით ნახოთ როგორ რომელია ირიბი ობიექტური პირის ნიშნები, მოდი აქ ცხრილია ტაბულა ობიექტური პირის ნიშნებისა. საერთოა საზიაროა პირველი მეორე პირის ნიშანი, გინდა პირდაპირი იყოს ობიექტი და გინდა ირიბი, აი მესამე პირთან უკვე განირჩევა. აი ეს იმიტომ დავაგდა ასე, რომ შეუძლებელია ხომ ორი პირველი მე ობიექტი შეეწყოს ზმნას, ან ორი შენი მეორე პირი შეეწყოს ზმნას, აი მესამე პირები მას შეიძლება ზმნას შეეწყოს და ამიტომაც გასარჩევად სწორედ არსებობს ის რომ ორივე პირდაპირ ობიექტზე ირიბს საკუთარი ნიშნები აქვს. პირდაპირ თვით რომ ნიშანი არ აქვს. ახლა რაც შეეხება ირიბ ობიექტს. აი აქაც გადიდებული ასობით დაწერილი ნაცვლსახელები გახლავთ ირიბი ობიექტური პირი და ნახეთ შენ მე ის მთხოვე, მე შენ ის გთხოვე. ხედავთ რომ ის მესამე პირდაპირ ობიექტია და მას ზმნაში არ აქვს ასახული თავისი ნიშანი, არ აქვს. და მესამე ირიბი ობიექტური პირის ნიშანს ამას ჩვენ ხედავთ რომ არის ს თავსართი სს სთხოვა მან მას ის შენ ჩვენ ის გვთხოვე მისი ნიშანი აქ გ არის ჩვენ პირველი ირიბი ობიექტის მე თქვენ ის გთხოვეთ თქვენ მეორე პირი მრავლობითია და მისი ნიშანი ნახეთ ტაბულაში წერია არა რომ გ თავსართი და თ ბოლოსართია და მესამე ირიბი ობიექტის ნიშანი როგორც თქვით არის ს თავსართი ზოგჯერ მრავლობითი შეიძლება იყოს გამოხატული თ ბოლოსართან ერთად ასე რომ ძალიან კარგად უნდა დავიმახსოვრეთ ეს რომ ჰს პრეფიქსები ხდება მხოლოდ ირიბი ობიექტური პირის გამოსახატავად მესამე ირიბი ობიექტური პირის გამოსახატავად აი ამას მივაქციოთ ყურადღება მოდი ახლა ჩვენ ამ წინა დადებებიდან ამოვწეროთ ზმნები, გიამბობს, ზღაპარს გიამბობს ჭანდარი და შევუწყოთ პირები. და გავარკვიოთ ზმნაში როგორ არის ასახული მათი ნიშნები. გიამბობს ის შენ მას. მესამე სუბ პირველი უკაც რამე დაკ შეცდომით წერია ის მესამე ობიექტი გახლავთ. შენ ირიბი ობიექტი მეორეა და მას ეს არის პირდაპირი ობიექტი მესამე. როგორ გავარკვიეთ რომ პირდაპირია თუ ირიბი, რა ქნა კითხვა გვაძლევს საშუალებას რომ ამოვიცნოთ, გიამბო მან შენ ის სახელობით ის ფორმა და ამიტომაც ვამბობთ რომ ის არის პირდაპირი ობიექტი. აი ზმნას რომ შევხედოთ ახლა ჩვენ მოდი გავიხსენოთ ეს ობიექტისა და ობიექტის ნიშნები და ამის მიხედვით ადვილია უკვე მასში გამოვხოთ ეს ფორმები. ს დაბლობა ეს არის სუბიექტი მესამის ნიშანი. შეცდომით წერია უთქვით, არა სუბიექტი სამიანი უნდა ეწეროს აქ და გ ეს გახლავთ როგორც ხედავთ მეორე ობიექტის ნიშანი და ამ შემთხვევაში ეს ობიექტი არის ირიბი. გმირები სამშობლოს წინავენ სიცოცხლეს. წინავენ ისინი მას. ისინი მოქმედი პერია სუბიექტი მესამე ამრავლობით რიცხვში. აქ ორი ობიექტია, ხედავთ, მას მიცემით ბრუნვაში და ისევ რა ქნა კითხვის საშუალებით არის გასაკვირი, რომელია მათ შორის პირდაპირი. წირავენ გმირები სამშობლოს სიცოცხლეს, შესწირეს მათ მას ის. ის ეს ნაცვლსახელი შეგახსენებთ, რომ სახელობითის ფორმა არის, ასე რომ ეს იქნება სწორედ პირდაპირი ობიექტი. ზმნას რომ დავუკვირდეთ და დავშალოთ, ბოლოკიდური ns გახლავთ ისინი სუბიექტი მესამის ნიშანი ამრავლობით რიცხვში. და გახლავთ ირიბი ობიექტი მესამის ნიშანი რომელიც აუცილებლად შეიძლება ზმნას
ახორაცირება ირიბი ობი ზოგადად ობიექტური პირების ნიშანთან მარცხწერას. ხედავთ რომ ის მე მომტრობს და ორი მოტი გამოხატული და ის მე მომტრობს, აქედან სწორი რა თქმა უნდა არის პირველი ფორმა და რატომ მომტრობა ძირისგან არის წარმოებული ეს ზმნა, მთი იწება ეს ზმნა და როდესაც პირველი ობიექტი ახლავს ზმნას, რა თქმა უნდა მისი ნიშანი ზმნაში უნდა იყოს გამოხატული და აქ ორი მ მოიყრის. Tabs. Amitomats drops or emoti are sorry. That she have each shank zam is that each shank zam is a good camopatory story. Is Sandra Scops or a good emitorum? Zmna, it's a goody. Gzamara, the memory object or a pretty nation. G, dire twismas, diamatatak or a gumoy grist house. Manchun gov gvemma. Da მეორე არის მანჩუნ გვემა. Რა თქმა უნდა, პირველი ვარიანტია, sorry, იმიტომ რომ გვემა ძირი, ზმნა, რომელიც გვთ იწება, მას პირველი მრავლობითი ობიექტური პირის ნიშანი ემატება გვ და ორი გვ მოიყრის აქ თავს. Ვიღაი მაგალითები ანალოგიური გახლავთ, მე მომალავს, ჩვენ დაგუგვიანებია, მე დამართნია, მე შემომატა, მე მომკურნალობდნენ. გასაგებია რატომაც აიყრის აქ თავს ორი ერთნაირი ფორმა. Რაც შეეხება ხს პრეფიქსების აი ამ ნიშნების გამოყენებას. ძირითადად აი სწორედ ამასთან დაკავშირებით აწყდებიან არა ახალგაზრდები პრობლემას. აი რას უნდა მივაქციოთ ყურადღება? როდის უნდა გამოვიყენოთ ჩვენ ხ და ს თავსართები? ზმნა უნდა აკმაყოფილებდეს ორ პირობას და აი ამ შემთხვევაში აუცილებელია რომ ეს ხს პრეფიქსი იყოს ასახული ზმნაში. პირველი პირობა ასეთია, ზმნას აუცილებლად უნდა ეწყობოდეს ირიბი ობიექტი მესამე და მეორე აუცილებელი პირობა გახლავთ ის, რომ ზმნის ფორმა ძირი ფუძე უნდა იწყებოდეს სამეულებიდან ერთ-ერთი ბგერით. მე გადახსენებთ ერთ-ერთ საუბარზე, ჩვენ ფონეტიკაზე არ ვისაუბრია დეტალურად, უბრალოდ გითხარით, რომ მხოლოდ სამეულების დამახსოვრება გვირდა ის სწორედ აი ამ დღისთვის. Ai am temistvis. Dia tu chuan kargad vitsit vakhsobs es samaulebi ak am shetsomas chuan ar daushurt. Kidev ertkhil shegavsenebt rom davtserot h da s, h an s prefiksi autsilebeli ar znam orive piroba da akmaqopilos. Tu ertets ar akmaqopilebs mashi h da s prefiks znastan ar gamoqvanat. Da modi nakhut akhla magalitebi. Dia ak mimaqtsiot qoradgeba ro h prefiks viqanebt chven b p b g k g h bgerebze daqabul khudzebtan, kholo s prefiksi unda gamoviqenot danachani samaulebis shemtkhovashi. Zdoms avrigot esmina da modi gamikhivot zdoms is. Is mokmedi piria, erti piria tsqoba amsinas, mas ar etsqoba iribi obyekti mesame da znis is piroba, pirlali rats gvizeria rom unda etsqobodes mas iribi obyekti mesame da iroba. Ბოლოდინური სი ეს არის სუბიექტი მესამის ნიშანი და ეს სი ირიბი ობიექტი მესამის აბსოლუტურად ზედმეტად არის წარმოდგენილი ამ ზმნაში, ამიტომ მის გარეშე უნდა წარმოვადგინოთ ჩვენ ეს ზმნა. კითხა. მან მას ის, დიახ. კითხა, მან სუბიექტი გახლავთ, მას მიცემით ბრომაშია ის სახელობით ბრომაშია და აქედან გამომდინარე, მიცემითი ბრომის ფორმა ეს იქნება ირიბი ობიექტი, ხოლო სახელობით ის პირდაპირი ობიექტი. ზმნას რომ დაუკვირდეთ და პირის ნიშნებს. გამოხატულია ორი ნიშანი, ბოლოკიდური ა რომელიც სუბიექტი მესამის ნიშანია და პრეფიქსი ხ რომელიც ირიბი ობიექტი მესამის ნიშანია. თუ დავწერთ ჩვენ მაგალითად კითხას, აქ აუცილებელი იქნებოდა ხ პრეფიქსის დამატება, იმიტომ რომ როგორც ვთქვით, ზმნა აკმაყოფილებს არა აქ ორ პირობას, ერთი ის რომ ეწყობა მას ირიბი ობიექტი მესამე და კ თანხმოვანზე დაწაბული ფუძია, რომელიც სამეულების ერთ-ერთი ბგერაა და აუცილებელია აქ ხ ნიშნის გამოყენება. დავაკვირდით ამ ფორმას. Титкос акац ყველაფერი წესრიგშია. დახმალულია ის მას, ის გახლავთ სუბიექტი მესამე, ხო? აი ა ბოლოკიდური, მე გახვედრებთ რომ ის არის სუბიექტი მესამე და ხ პრეფიქსი მიგანიშნებთ რომ ის არის ირიბი ობიექტი მესამის ნიშანი და ასეც არის მას არის ირიბი ობიექტი მესამე, მაგრამ ზმნა იწება მალვა მ თანხმოვანზე და სამეულებში ხედავთ რომ მ ბგერა არ აქვს, ამიტომ დაიმა ეს მეორე პირობა, როცა ზმნას უნდა ეწყობოდეს სამეულებიდან ერთ-ერთი ბგერა და ამიტომაც აქ პრეფიქსის გამოყენება აბსოლუტურად ზედმეტია. ხო, აი როდესაც პირველი სუბიექტური პირიც ეწყობა ზმნას, აი ხედავდით და მაგალითად კითხა მან მას ის სუბიექტი მესამე იყო, მაგრამ თუ პირველი სუბიექტი ეწყობა, რომლის ნიშანიც თავსართი ვ არის, არა?
Nasi chantualo tam subjekti upro iseti aktiuri pirie da amiton misgvardit iribi objektis nisheni ikneba zedmeti. Da asave khmundis natsrabolo khudzebtan ar ikneba chven iribi objektori piris nisheni rats amde ecobodes mas iribi objekti mesame iribi objekti mesame. Ეს დავიმახსოვროთ კარგად. მივაქციოთ ყურადღება იმას, რომელი სწორი და რომელი არასწორი. ეს წურია, სთხოვა, და რა თხოვა, მოფინა და რა მოფინა. სწრინს და რა წრინს. სტანცებს და რა კონდა. და რა კონდა. გავს და რა გავს. ეს ფორმები არის სწორი. Tumsa, mitoro ეწყობა ხომ ირიბი ობიექტი მესამე და ზნა იწყება სამაულებიდან ერთ-ერთი ფორმით. ცნობა აქვს მის ნებთანაც ვიგანია ფილოსი პრეფიქსებს. აი რა შეიძლება ამ ზნებს გასტანს, გასწევს, ასწევს. აქ არ არის ანანაირი პირობა იმისათვის რომ თქვათ რომ აქვს ნიშანი საჭირო არ ეწყობა მას ირიბი ობიექტი მესამე, მაგრამ უნდა ვიცოდეთ რომ ამ ზნებში შეზრდილია ეს ფორმატი და ამიტომაც სწორი არის მხოლოდ ეს ვარიანტი. Modi nahot e salvagisho. Tia. Lorsabma unda tkvas nu damnakhavto. Magram itsis mkodaria da arapirs ambobs. Pirlopirs miemarteba khom es natkvami. Me nu damnakhavto. Amitomats markhva modi datsaboli pudze gakhvot da tu ki mas obyekti pirveli etsqoba romlis nishanits gakhvot mo auchilobot ori mo moipris aktaps. Და სწორი იქნება ნუ დამმარხავთო. ან ამიგოთ ეს ინადადება. მისმა დანახვამ ხნეობა შემადა. მე სწორი იქნება ვთქვათ არა შემადა, ერთი მოდი გამოხატული, მე დრო აქ ფუძე ზმნისა მატება მოდი იწება, სწორი იქნება შემმადა, ხო? ორი მო, იმიტომ რომ ეწყობა ობიექტი პირველი. დია. არ არის სწორი დამალე, დამალე შენი სწორია, მაგრამ შენი მე დამმალე. ხო? ორი მო მოიყრი სახაც დავს. Sorry, იქნება არა მკურნალობდნენ ერთი მოთი გამოხატული, არამედ მე მკურნალობდნენ ორი მოთი გამოხატული. Მალვა მოთი დაწყებული ფუძე გახლავთ და როდესაც პირველი ობიექტი ეწყობა, თვალს არ ვაშორებდი, თავადაც როდი ცდილობდა თავთაგან დამმალვოდა. Tia, da მიაქციეთ ყურადღება, თამადა მოგვარა, მოგვარა, გვთი იწყება ეს ფუძე. Da ჩვენს გემრიელად შევეკეცით გამხმარ მჭადს. Sorry, იქნება რა ერთი გვ, არამედ ორი გვს დამოკრაკ, რომელიც გამოხატავს ერთი გვ, გამოხატავს პირველ ობიექტ მრავლობით. ჩვენ დაგვიანებია, კინოში ყველა ბილეთი გაყიდულია. ჩვენ პირველი ობიექტი გახლავთ მრავლობითი რიცხვი, მისი ნიშანი გახლავთ გვზნაში და თუ გვზნა იწყება გვთი, ფუძე ზმნისა იწყება გვთი, რა თქმა უნდა ორი გვ მოიყრის აქტავს და სწორი იქნება ჩვენ და გვგვიანებია. დავე მოკრა ორივეს სამებს წაგლეჯთმეთ კი, წაგლეჯთ მე თქვენ მას ხომ აქ გლეჯა გვთი დაწყებული ფუძე დახლავთ და ამიტომაც ორი გ მოიყრის თავს. მეორე ობიექტური პირის ნიშანი. Tia igive gvanan gvaneba gvti daqabuli funtsia da sori ikneba ara tkveni shvili shvilebi kojebshi gvanan aramet tkveni shvili shvilebi kojebshi gvanan kargebi chanan to bolutina dadeba kalebs tonebidan tsremlebi tsviondat tsvena tsilti daqabuli funtsia gakhvat da tumas iribi obyekti mesame etsoba auchilebelia aks prefiksis gamoqeneba tsviondat kalebs tonebidan tsremlebi tsviondat აი ეს უნდა გაგესწორებინა. ეს შეცდომები. მოდი ახლა თქვენ დამოუკიდებლად შეასრულეთ ეს დავალება. დე ახსნებში დაშვებული არის შეცდომები, არა? ჩამოცქეროთ ის მას, არ არის სწორი. ცქერა ცოტი დაწყებული ფუძე გახლავთ და სწორი იქნება ირიბი ობიექტი მესამე როცა ახლავს. ჩამოცქეროთ და შეშინებული ჯიხი მონადირეს ჩამოცქეროთ. და ყვა ყთი დაწყებული ფუძე გახლავთ, რომელიც წინ როცა ირიბი ობიექტი მესამე ახლავს, მას აუცილებელია ხ ნიშნის გამოყენება. კეთოს დედასთან დახვა მოსიყვარულებული.
მოგრეხოთა გრეხა ფუძისგან წარმოებულია, გრეხა ფუძია გამოყენებული, გუთი დაწყებული გახლავთ და კეხიანი წვლილი ოდან გვერდზე მოგრეხოთა, ხო? ესე იქნება სწორი ფორმა. ის მას ირიბი ობიექტი მესამე ახლავს, გუთი დაწყებული ფუძია და სწორი იქნება ფგავს. იგი ახლა აღარ გახს წელში მოკრივ აშკარს. დინავს, გრძნობა ახმისნება თქვით, რომ ყოველთვის გამოიყენება ახოს ნიშანის ძიმას. იქნება სწორი ფორმა. რაღაც აზემო იერი ჰქონდა მის ნავის. ჰქონდა ის მას, ხო? დაწყებული ფუძი გახლავთ, მას ეწყობა ირიბი ობიექტი მესამე და გვექნება ხ ნიშანი. ჰქონდა. ეს ფორმა. გონიათ. გონება ძირისგან წარმოებულია. გუთი დაწყებული ფუძე გახლავთ და იქნება სწორი ისმე მესაუბრება სხვებს კი. გონიათ. გონიათ ის მათ, ირიბი ობიექტი მესამე, რომ ისევ გამბუტუნნი ვართ. მტრედმა ფთა-ფთას შემოკრა. კრა ძირისგან წარმოებული ფორმა არის, ხო? გუთი იწყება ის ფუძე. და გუგერასთან კიდევ აუცილებელია ხ ირიბი ობიექტი მესამის ნიშნის დართვა. თუკი მას ეწყობა ეს პირი, ხომ ტრედმა შემოკრა მან მას ის. ან მას ფრთას, აქ იქნება ირიბი ობიექტი მესამე. თხოვდნენ ისინი მას სამბერიანია, ირიბი ობიექტი მას ეწყობა, თუთი იწყება ეს ისმენ და აუცილებელია თქვა თხოვდნენ. მოჭრა მან მას ის. ჭრა, ჭუთი დაწყებული ფუძე გახლავთ და სწორი იქნება, როცა მას ირიბი ობიექტი მესამე ეწყობა და ეწყობა აქ მას ეს ფს ფორმის ჩათვა. მოსჭრა მან მას ის. რეზიმ ბურცფეხი წამოხკრა იქნება სწორი ვარიანტი, როგორც შემოკრა, წამოკრა და ხელში აიღო. მსახურები ხელს არაფერს კიდებდნენ, კიდებდნენ ისინი მას, ხედავთ, რომ მას ეწყობა ირიბი ობიექტი მესამე, გუთი დაწყებული ფუძეებთან კიდევ აუცილებელია ხ ირიბი ობიექტი მესამე ნიშნის გამოყენება. ის კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ის უნდა გამოვიყენოთ ფს პრეფიქსები. აი ამ შემთხვევას ძალიან კარგად უნდა დავუყურდეთ. სხვათაშორის შეიძლება შეხვდეთ თქვენი შეცდომები და ზმნებთან აი ამ უნდა შეამოწმოთ. ეწყობა თუ არა მას ირიბი ობიექტი მესამე, იწყება თუ არა ის ამაულებიდან ერთ-ერთი ბგერით მისი ფუძე და ამის მიხედვით გადაწყვეტოთ ზედმეტია ეს ნიშანი თუ აკლია. რა შეიძლება ზმნის გარდამავლობას? ორი, ესე იგი, გარდამავლობა ქართულში ემყარება იმას, ეწყობა თუ არა ზმნას პირდაპირი ობიექტი, ამის მიხედვით გვაქვს ორი ფორმა, ზმნისა გარდამავალი და გარდაუვალი. თქვით, რომ გარდამავალს მას ეწყობა პირდაპირ ობიექტური პირი, მაგალითად დახატა მან ის სახელობით ის ფორმა არის, არა პირდაპირია ეს ობიექტი, მასე ვამბობთ, რომ ის არის გარდამავალი. გარდაუვალს კიდევ არ ეწყობა პირდაპირი ობიექტი. მაგალითად დაემალა ის მას. მას არის ირიბი ობიექტი მესამე. დაუყურდით რა ქნა ამ კითხვას პასუხობს ესნა და თუ რა ქნა კითხვას ან ობიექტი არის მიცემით ბრუნოში, მაგრამ ამბობთ რომ არის ირიბი. ამას მიმოქციოთ ყურადღება. ხო, აი დაგემახსოვროთ, თუ კიზნა ერთპირიანი იმაში, რა გამოდის ის იქნება გარდაუვალი, იმიტომ რომ მას არ ეწყობა პირდაპირი ობიექტი, თუ ორპირიანი ესნა, გავარკვიეთ არა, გასარკვევია აქ სიტუაცია, თუ ეწყობა პირდაპირი ობიექტი, მაგრამ ამბობთ რომ გარდაუვალია და თუ არ ეწყობა პირდაპირი ობიექტი, მაშინ ამბობთ რომ ის გარდაუვალია. ესე იგი ორპირიანი ისნები, ხან გარდაუვალი, ზოგი გარდაუვალია, ზოგი გარდაუვალია. რაც შეეხება სამპირიან ზმნას, მას ეწყობა ყოველთვის პირდაპირი ობიექტი და ამიტომაც მას ამბობთ რომ ის არის გარდაუვალი ზმნა. სამყაროთ. პირის ნიშანთა ცვლა, იგივე ინვერსია. და ახლა ეს არის ინვერსია, პირის ნიშანთა ცვლა და მოდი ნახოთ ახლა მაგალითებს, რას ნიშნავს ეს. ნახეთ, დავწერე მე ის. ზნა დაშლილია, მას ეწყობა პირები, მე სუბიექტი. პირველი, რაღაც შეცდომა არის, სუბიექტი პირველი. და ის პირდაპირი ობიექტი მესამე. ვ ეს ახლა სუბიექტი პირველის ნიშანი ზნაში. და ხომ აი ბ ცხრილის მიხედვითაც შეგახსენებთ რომ ის არის სუბიექტი პირველის ნიშანი. მაგრამ აი ამ ფორმაში დამიწერია მე ის. დამიწერია მე ის. მე მოქმედი პირია და ასე გამარტეთ სუბიექტურია ის პირი, რომელიც არის მოქმედი და მას უნდა თქვათ რომ ის არის სუბიექტი პირველი. ის ეს არის ამ მოქმედო პირი ობიექტი მესამე სახელობით ფორმაში ვიწერე და ის არის პირდაპირი, ხო? აქ. მაგრამ აი თუ ჩვენ დამოკვირდებით პირის ნიშნების ცხრილს. აი ნახეთ სუბიექტური პირის ნიშანი ა, კარნახობთ რომ მესამე პირის ნიშანი არის არა ესა. და ეს შეწყობილი მესამე პირი ის
წესი ასე თქვათ რომ არის სუბიექტი მესამე თითქოს ასე უნდა იყოს და ძნაში გამოხატული ეს მ რომელიც პირველი ობიექტის ნიშანია პირველი პირი კიდევ აქ მე არის განხორციელებ ძნა რომ ის არის ობიექტი პირველი არა და რეალურად უკვე ვიცით რომ მე ეს არის სუბიექტი და ის კიდევ რეალურად არის ობიექტი აი სწორედ აი ამ შემთხვევას პირის ნიშანთა დანიშნულების ცვლას ეწოდება ინვერსია გასაგებია არის საკუთრივ ინვერსიული ზნები ესენია მიყვარს მიჩენია მწურია მშია მიჭირს და სხვები რაც აქ გვიწერია და კიდე სხვები და რა შეიძლება ახლა ზმნის დროს რა თქმა უნდა დროს ძირითადად სამია რა წარსული აწმყო და მომავალი როდის ხდება მოქმედება აი ამას გვიჩვენებს ჩვენს ზმნის დრო თქმამდე თქმის პროცესში თუ თქმის შემდეგ უნდა მოხდეს თქვით რომ სამია ეს დრო მაგრამ აი იცით რა არის საინტერესო რომ აი ინგლისურში განირჩება ხომ აი ეს ყველა დროს თავისი სახელი და პრინციპში ქართულშიც ასეა უბრალოდ აი იცით იმის მომიდა რომ თუ ჩვენ ძალიან კარგად ვიცნობთ სერიებამდე და მწკრივებამდე მიდის ახლა ჩვენი საქმელი სერიებსა და მწკრივებს მაშინ თარგმნა აი რაღაც გამბძობიტი სრული დროებისა არ გაგვიჭირდება რას შვრებოდეს ეს ახლანდელი დროის აწმყო დროის კითხვები გახლავთ წარსული დროის კითხვებია რას შვრებოდა რა ქნა რა უქნია და რა ექნა მომავალი დროისთვის უფრო მეტი კითხვებს რას იზამს რა ქნას და რა ექნას ისინი გახლავთ მომავლის გამომხატველი ფორმები როდესაც ჩვენ საუბრობთ ზმნის ფორმის ცვლაზე, უნდა გვეხსენებინა ეს ჩვენ რომ ეს არის უღლება, ზნა იწვის ფორმას პირისა და რიცხვის მიხედვით, უღლებაც დაერქვა ალბათ იმიტომ რომ ერთ რაღაცა ფორმაში არა გაერთიანებული ეს ზმნები და საინტერესოა ეს ლექსი გახლავთ ავთანდილ არაბული სახელმძღვანელოდან ნაგებული და ამ ლექსში გამოკებული ეს ფორმები თანმიმდევრულად არის დამაგებული სერიების და მსხვილების მიხედვით ზმნის ფორმები. თესავს, დათესავს, დაუთესავს. სერიები და მსხვილები კიდევ ასე გამოიყურება. ჩვენ ახლა დეტალურად რა როგორი წარმოება მას ვერ გამიხილავთ, რომ გვახსოვდეს რომ არის სამი სერია, სულ 11 მსხვილია. და ფაქტობრივად თითქმის ყველა ზმნა ლაგდება აი ამ სქემაში, სქემის მიხედვით. რაც შეეხება ზმნის კილოს, ან რა გვაინტერესებს, როდესაც ზმნის კილოზე ვსაუბრობთ, როგორ უნდა გავიგოთ ჩვენ ზმნით გამოხატული მოქმედება, როგორც სტრუქტურული ფაქტი, წერს, დაწერ, თუ დაუწერია და როგორც ფაქტი, ისე თუ გამიხილოთ, მაგრამ ვამბობთ რომ ის არის თხრობითი კილოს ზმნები, ფორმები. როგორც სასურველი შესაძლებელი მოვლენა, წერდეს, დაწერდეს, დაწეროს, დაეწეროს, ამაზე ჩვენ ვამბობთ რომ ეს არის კავშირებითი კილოს ფორმები და კავშირებითი კილოს გამოსახატავად ვიყენებთ სხვადასხვა ფორმებს, რომ ვაშველებთ ამ სიტყვებს, ნეიტავ რომ შეიძლება ოღონდაც და როგორ გავიგოთ კიდეს მით გამოხატული მოქმედება, როგორც აუცილებლად შესასრულებელი, მაგრამ წეროს, ჩაიწეროს, ამას კიდევ უწოდებთ ჩვენ ბრძანებით კილოს. აი ხა ისე სერიები და მწკრივებია და უნდა მივაქციოთ ჩვენ ყურადღება, რომ სერიებსა და მწკრივებში გაერთიანებულია ორი კილოს ფორმები, ეს არის თხრობითი კილოსა და კავშირებითი კილოს ფორმები. რაც შეეხება ბრძანებით კილოს, ის ემყარება ხან თხრობითი კილოს ფორმას, ხან კიდევ კავშირებითისას. მწვანე ნიშნებით გამოხატულია თხრობითი კილოს ფორმები, ხოლო წითლით კიდევ კავშირებითის ფორმები. რაც შეეხება ბრძანებით კილოს, ავიღოთ ასეთი ფორმები, რომ დაწეროს, ნეტავ დახოტოს, უგუნდაც გააკეთოს და თვაც აქვს ამოხსნათ, რომელი კილოს ფორმებია ეს? ეს არის რა თქმა უნდა კავშირებითი კილოს ფორმები. თქვით რომ ბრძანებითი კილო ემყარება იყენებს კავშირებით კილოს და ამ ფორმების გარეშე კონტექსტის მიხედვით შეიძლება მან გამოხატოს ბრძანებითი დაწეროს, დახოტოს, გააკეთოს. გასაგებია, ხო? აუცილებლად შესასრულებელი მოვლენა გახლავთ წართმითი ბრძანებითია ის ბრძანებითი რომ მოშიც არ არის გამოყენებული არ ან ნუ ნაწილაკები. ახლა დავაკვირდეთ ამ ფორმებს რომ გარეცხოს და რეცხავს. რომ გარეცხოს ბრძანებითი კილოს ფორმა და რეცხავს ეს არის თხრობითი კილოს ფორმა. აი როგორ შეიძლება მივიღოთ ჩვენ აი ამ ფორმებიდან ბრძანებითი კილო. ენახეთ
არ გაეცხოს, არ ნაწილაკს ჩვენ თუ დავუმატებთ კავშირებითი კილოს ფორმას, სწორედ ბრძანებით კილოს ვიღებთ და თუ ნუ ნაწილაკს დავუმატებთ თხრობითი კილოს ფორმას, ნუ რეცხავს მივიღებთ ისევ ბრძანებით კილოს. Თვით რომ არ ნუ ნაწილაკებთ გამოხატულ ბრძანებით ფორმებს, ვეძახით ჩვენ უკუთმით ბრძანებით. Აი სად შეეხებოდა კილოს. Television. Romeli kilo gamokhatule khazbasmos. Zmlepshi. Khavda. Mama bavshib santesiam dro tsaiqvan, rom tsaiqvantis kargadats gaetobodnen. Aivanzi ichde chafikrebuli da shovreumtebs uqurebda. Ar gaago panjera khmauri shemodis utra kalmashvils. Neta mes davaleba gushin damezera, akhla davisvenebdi. Modi nakhot pirveli tsinadadeba. Am dros ereklemebis mtsire ritsqovani jari khavda. Ხავდა, ჩვეულებრივ თხრობითი კილო აქვს გამოხატული, როგორც ეს იგი. ფაქტი იყო, ასე უნდა გავიგოთ, მივიღოთ ეს როგორც ფაქტი. მამა ბავშვებს აკრძალავდა მძაიყვანდის, კარგადაც გაერთობოდნენ, რომ კავშირით გამოყენებული ფორმებია, თუმცა კავშირი დახოთ ეს. აივანზე იჭდა ჩაფიქრებული და შორეულმთებს უყურებდა. ისე თხრობითი კილო აქვს გამოყენებული, უყურებდა, ეს არის იჭდა უყურებდა თხრობითი კილოს ფორმებია. არ გააღო ფანჯარა, ხმაური შემოდის. არ გააღო, ეს გახლავთ ბრძანებით. და მიაქციეთ ყურადღება, რომ ბრძანებითი წინადადების ბოლოს წერტილს წახილის ნიშანს. ნეტა მის დაღალება კუშინ დამეწერ, ახლა დავისვენებდი. ეს კილოს არის აქ გამოყენებული. ნეტა დამეწერა. Ai საინტერესოა ეს ფორმა ბარათაშვილის მერანიდან. Ну დავიმარხო ჩემს მამაში, ჩემს დაწინაპარს ახლავს. ის ნუ დამიდიო სათამგურისა, ნუ გადამიცის რამე მწუხარის. Თუ ვიცოდეთ არა რომ ბრძანებითი კილო მიემართება მეორე ან მესამე პირზე, ეს პირველი პირისკენ არასდროს არ არის მიმართული. ეს შემთხვევა ბარათაშვილის ეს ფრაზა კიდევ არის მაგალითი იმისა, თვითონ ბარათაშვილის შექმნილი არა ეს ბრძანება პირველი პირის მისამართით. Zmis cini. Tvitom forma i sitva miganishnebta, ra zmis cini is iseti forma aris, mis natsili, romelis mas qoloze tavshi moodis. Agebulebiti sheileba ipos martivi da sheileba is ipos rtuli. Khedabt martivi agebulebis aris ertmartsliani formebi, am imocha gadatsashe. Da rtuli agebulebis gakhot ormartsliani formebi. Faktobrivad monatsileobs iso martivis misinebi rtuli agebulebis misinebshi mos misini aris qoloze aktivuri amkhiv rom sheadginos shekmnes rtuli agebulebis akhelis misinebi es ikneba amo mimo chamo damo tsamo shemo gada ai es misinebi rats shekheba misinis funktsieebs ramde აი რომ დავშალოთ ზმნა ამ მომიტან წაიკითხა, აი გამოყოფილია ამ ზმნებში ზმნის წინები. რომ ვისაუბროთ ჩვენ ზმნის წინის ფუნქციებზე, რამდენიმე ფუნქცია აქვს ზმნის, ყველაზე მნიშვნელოვანი ძირითადი ფუნქცია ზმნის რაც არის, ეს არის მიმართულების ჩვენება. მიმართულება შეიძლება იყოს აიქითო და შეიძლება იყოს სააქითო. აი მაგალითად ავიღოთ ასეთი ფორმა, ხო, მანდის ჩანდის, გადის, შედის. რა მიმართულებას გვიჩვენებს? გასაგებია, ხო, მანდის ქვემოთ და ზემოთ მიმართულება ჩადის, ზემოთან ქვემოთ გადის, დახურული სივრციდან სადღაც გარეთ, შედის ღია სივრციდან დახურულში. აღარ ხედავ ახ სამწუხაროდ. და გადადის ალბათ, ხო, ეს წერია, ასე პრობლემას გადადის. ძლებს. მეორე ფუნქცია ეს გახლავთ ის, რომ მოქმედება წარმოადგინოს დასრულებულად. ფაქტობრივად ასპექტს გამოხატავს აქ. ზმნის წინი. მაგალითად, ფორმებიდან წერა, წერდა, დაწერა. მხოლოდ ზმნისიანი ფორმა დაწერა გამოხატავს დასრულებულ მოქმედებას. მესამე ფუნქცია გახლავთ ის, რომ აწარმოოს მომავალი დრო. მაგალითად, ნახეთ, წერს ახლანდელი დრო, მაგრამ თუ ზმნისის დავამატებ, დაწერს, იქნება მომავალი დრო. და მისი მეოთხე ფუნქცია ეს არის ის, რომ ზმნას ფუძეს, თუ დაურთავთ ჩვენ სხვადასხვა ზმნისს, შეუცვალოს მას შინაარსი. ავიღოთ ასეთი ძირი, ფუძე გება, აგებს, აგება. მნიშვნელობის, სხვადასხვა შინაარსის სიტყვები შეიქმნა ამ ზმნის წინების გამოყენებით. Ну, ერთი ორიც გამიხილოთ, მაგალითად, დაგება ხალიჩა დააგო, წააგო რაღაცა თამაში წააგო. გაგება კიდევ შეიძლება ადამიანს ხალხზე გაუგო, ხო, მაგრამ მისი გაიგო, გაითვალისწინო. ხო, არის ისეთი ზმნები, მაგალითად, ვარ, რომელსაც ზმნისის ჩვენ ვერაფრით ვერ გავუთავთ. თუმცა არის ისეთი ზმნებიც, მაგალითად, დადის, რომელსაც ზმნისის ვერ ჩამოვაშორებთ. ზმნისინები
თვით არა თავში რომ ყველაზე წინ მოუდისო არა სმნას როდესაც არის ისეთი შემთხვევები მაგალითად აღიარებს სმნაში როდესაც სმნის წინ იგი არ უსწრებს პირის ნიშანს აქ პირის ნიშანი უსწრებს სმნის წინს ხო რაც შეეხება სმნის ასპექტს ვახსენებთ რომ ის სწორედ სმნის წინზეა დამოკიდებული ზმისტინიანი ფორმები გამოხატავს სრულ ასპექტს, მოქმედების დასრულებას გვიჩვენებს უსრული. ძირითადად ეს არის უზმისტინო, ზმისტინის გარეშე მოცემული ფორმები, რომლებიც დაუსრულებელ მოქმედებას გამოხატავს. ხედავთ, რა დაწერა სრული ზმისი არის, წერა კიდევ უსრული. და ასე შემდეგ, დახატა სრულია, ხატა კიდევ უსრული და ასე შემდეგ. რა შეიძლება დროს სრული ასპექტისა. მას ახონდელი თუ ვერ ექნება, ხომ ლოგიკურია და შეიძლება კონდეს დააქვს მას კიდევაც წარსული და მომავალის თუ ზნისინიანია ფორმები ის აუცილებლად არის რა თქმა უნდა სრული ასპექტისა. რა შეიძლება უსრული ასპექტის ნებსი სამივე დროში შეიძლება იყოს გამოხატული ახონდელში, თავისთავად წარსულშიც და მომავალშიც. უზნისინო, ზნისინის გარეშე მოცემული ფორმები იქნება უსრული ასპექტის. აი ზნებიც არის ახლა საინტერესო, მიყვარს ხუმრობ მინდა რითია საინტერესო, იმითი რომ მას ვერაფრით ჩვენ ვერ დავალთათ ზნისინებს. დაფიქრეთ, ასეა ხომ? ფრინავს, დაფრინავს, გორავს, დაგორავს. საინტერესოა იმით ამ ტიპის ზნები რომ დაზნისინი და ზნისინის ფუნქცია რომელიც არის ის რომ დრო შეცვალოს ზნისა, ვერ უცვლის მას დროს, ხომ? ფრინავს ახლანდელი დრო, დაფრინავს ასევე ახლანდელი დროა. და მესამე შემთხვევა დადის დარბის დის რბის აკაუ ქართულში იყო, მაგრამ დღეს უკვე აღარ ვიყენებ ასე, ხომ? ზმისტინის გარეშე მას ვერ ვიყენებ. აი, როდესაც ასეთი შემთხვევები გვაქვს, ანუ რა შემთხვევები, როდესაც ვერ დავორთავთ საერთო ზმისტინს ზმნას, როდესაც ზმისტინი არ უცვლის დროს ზმნას და მესამე შემთხვევა, როდესაც ვერ ჩამოვაცილებთ ზმნას ზმისტინს, ასეთ ზნებზე ვამბობთ, რომ ისინი უასპექტო ზმნებია. რა შეიძლება ძველ ზმისტინებს როგორ ვიყენებთ მას ჩვენ დღეს? აქ არის ცხრილი ახალი ზნისინები, როგორ რომელიც ძველი ზნისი რომელი ზნისინებისგან წარმოიშვა. ა არის მისი წინამორბედი გახლავთ აღზნისინი, ამო, აღმო, განზნისინისგან წარმოიშვა განზნისინი, გარდა, გარდა და წარ-წა, გარდმო, გადმო, წარმო, წამო. და ნახოთ მაგალითები, ვეფხისტყაოსანი მდიდარია ამით. პოვიდ ალექსად გარდა ვთქვი. საქმე კმენსა ჯუჯმანები ლიმონით წარმოსული, წარმოიქნება აგზნისინი, სევდამანცა განამოკლა. მათ ლაშქართა ყოფსა შუა ორბისით მე გარდმოფრინდა, გარდმო ეს გახლავთ. ისე აგზნისინი და მანგან მისმა შუქმა განანაცვლა სამყარო და ხმოთა კიდე განზნისინი გახლავთ. ძველი ფორმა ზნისინისა. აი მოდი ნახოთ დღევანდელ ქართულში რამდენად შეიძლება არა, მაგრამ არის ისეთი ზნის ფორმები, რომლებშიც აუცილებელია ძველი ზნისტინების გამოყენება. წარმოიშვა, აღიქვა, გარდაიცვალა, ხომ აღზრდა, აღიზარდა. ამ ფორმებს ჩვენ სვანაირად ვერ ვიტყვით. აღიქვა ის სვანაირად ძველი ზნისტინის გარეშე არ გამოიყენება, ხომ? იგივე გარდაიცვალა, იგივე წარმოიშვა. რაც შეეხება ზნისტინიან ფორმათა მართლწერას. დიახ, დაგვიდით, მე დავამატე, შენ დაამატე, მან დაამატა. მეორე და მესამე სუბიექტები და ხედავთ, რომ ორი ა მოიყრის თავს. თუ ფუძე იწყება აზე და და, აზე დაწყებული, აზე დასრულებული ზნისინები დაემატება ამ ზნეს, რა თქმა უნდა, იქ ორი ა მოიყრის თავს. ეს წესი ის არის, რაც ახლა მე ვთქვი. დაგვიდით, მე შევეკამათე, შენ შეეკამათე, ის შეეკა, ის შეეკამათა. შეეკამათა უნდა ეძეროს. დიახ, დაუკვირდით, როდესაც მეორე მესამე სუბიექტური პირი ეწყობა ისეთ ზმნებს, რომელთა ფუძე იწყება ეთი და მას წინ უსწრებს ეზე დაბოლოებული ზმისინი, ში არის ასეთი ზმისინი ბოლოდ, მაშინ რა თქმა უნდა, ემორებს თავს. დიახ. იგივე ვარიანტია რა დაასრულა, შეერგო, დაამთავრა, შეეგებე, ახაც ორ-ორი ფერა მოიყრის ერთმანეთის გვერდებს თავს. ორი ერთნაირი ფერა მოიყრის თავს. მივახციოთ ყურადღება აი ამ დაწე როგორ მიწერება ის ფორმები, აღვწერე და აღვწერე. უნდა ვიცოდეთ, რომ ზმისინების გათიშვა სხვა ფერებით არ შეიძლება. ამიტომაც აღს ასე უნდა შევინარჩუნოთ და ის შუაში გაჩნდეს ამ სხვა ფერა ვ არ შეიძლება. აღნიშნე და არა აღნიშნე.
თავისუფლე იქნება სწორი და გამანთავისუფლე, სადაც ნოი ფუძისეულად მოიაზრება. აღზრდის იქნება სწორი და არავითარ შემთხვევაში ხზრდის. განასხვავებს ასხვავებს სწორი ვარიანტებია და არასწორია ანსხვავებს, ხო? Მოდი ნახოთ ეს სამაჯიშო. შეესწროთ შეცდომები. Нахет. Ну и чари მე თვითონ გაგინთავისუფლებოთ ას ნ. სადღაც შორს არის გათიშულია გაზმის წინისგან, ამიტომაც არ არის ასე სწორად მოცემული სწორი იქნება გაგითავისუფლებ, ხო? განგითავისუფლებ ასედაც არ იქნება სწორი. გთხოვთ გამანთავისუფლოთ დაგავებული თანამდებობიდან. განმათავისუფლოთ დასაშვები ფორმა არიან გამათავისუფლოთ. Არის სწორად ეწერა. Თანამშრომლმა უფროს და შეადგინა უკმი და ჩვენ განგვათავისუფლა იგივე არის, აკაც განგვათავისუფლა იქნება სწორი, ან განგვათავისუფლა. ეს სამართალო ურდგენს მას მუშაობის ანგარიშს. რ აქ პოზიციულად არის გაგებული და არასწორია, სწორი იქნება წარუდგენს არა. ამ ფილმში ცნობილი მსახიობები ანსახიერად მთავარობს. Anna არასწორი არის როგორც ნისტინი, ამიტომაც სწორი იქნება ასახიერებენ ან განასახიერებენ. ამ პროექტში კარგად წარმოჩნდა ავტორის განზრახვა მუდმივად ანხორციელოს ახალი იდეები. წარმოჩნდა ეს არ იქნება სწორი, წარმოჩნდა. სწორი იქნება, ძველი ცინი თქვა მისი გამოყენება. ანხორციელოს არ არის სწორი ფორმა, სწორი იქნება განახორციელოს. ახორციელოს ასე ვარ. ჭეშმარიტი ხელოვნება გვაღრმავს და გვაღრმავს. გვაღრმავს მიაქციეთ ყურადღება, რომ პერის ნიშანი გულისხმობს ნისტის და არასწორია და სწორი უნდა იყოს აღრმავს, ხო? უნდა აღნიშნოს ასეთი ცვლილებების შესახებ. ნისტი აღგათიშულია ბობგერით, რაც არასწორია და უნდა იყოს აღნიშნო. ქიმიის მასწავლებელი სხვადასხვა ნივთიერებას ერთმანეთში ამზავებს, არ არის სწორი, ან ნისტი წარმოქმნა. სწორი იქნება ამზავებს ან განაზავებს. შობლები შვილებს კარგად ღზრდიან, არ არის სწორი ფორმა მას. აგლეას ნისტიც და მისი ბგერა შვილებს კარგად აღზრდიან. ეს უნდა გაქვს. რაც შეეხება ქცევას, რა არის ქცევა? ქცევის დროს ჩვენ გვაინტერესებს აი ეს მოქმედება, ვისთვის ხდება, სუბიექტისთვის, ობიექტისთვის თუ არავისთვის. ამის მიხედვით ჩვენ გვაქვს სამი ქცევის ფორმა. სათავისო, როდესაც თავისთვის მოქმედებს ობიექტი, იშენებს, იწერს, იხატავს. სასხვისო, როდესაც სხვისთვის ხდება ეს მოქმედება, მაგალითად, უშენებს, უწერს და უხატავს და არავისთვის, როდესაც არ ჩანს სხვისთვის ხდება ეს იშენებს, წერს და ხატავს. რაც შეიძლება ქცევის ნიშნებს, კარგად ჩანს იმებში რომ ი ეს იქნება სათავისო ქცევის ნიშანი, სხვისო ქცევის ნიშანი, მაგრამ დაუგვირდით ამ ფორმას მიშენებს. მიშენებს ის მე მას. ის სუბიექტისთვის კი არ ხდება ეს მოქმედება. ანუ ჩემთვის, სუბიექტისთვის, სხვისთვის ხდება ეს მოქმედება. ამიტომაც ახაც ხედავთ, რომ ი ეს იქნება სასხვისო ქცევის ნიშანი და გვაქვს არავისო ქცევის ნიშნად. ა ან კიდევ არაფერი. აი, როდესაც მარცხენაზეც საუბრობთ, ნახეთ მიიზიდა ორი ი არის ახასაწერი, იმიტომ რომ ერთი გახოთ ქცევის ნიშანი, მი კიდევ ერთი ი არის ზმნის წინისა, მიიტყვა, მიიქცია. ან მაგალითად დაუთოვა, რატო გვაქვს აქ ორი უ? ჯერ ესეთი ზმნა ფუძე თვითონ უთო, უთი იწება, მას ახლავს სასხვისო ქცევის ნიშანი და ამიტომაც აქ ორი უ მოიყრის თავს. და ასვენა, პროცერია. და ორი ა მოიყრის ახაც თავს, იმიტომ რომ ა ერთი გახლავს სასხვისო ქცევის ნიშანი და მე აქ კიდე ზმნის წინი იწება, ბოლდება ა ხმოვანზე. რაც შეეხება კონტაქტს, რა არის კონტაქტი? რას გამოხატავს კონტაქტი? კონტაქტი გამოხატავს სუბიექტი პირდაპირ ობიექტზე. თვითონ უშუალოდ მოქმედებს თუ ირიბი ობიექტის დახმარებით. ამიტომაც
Formebis, srulat, tacua gamoqveneba. Amzadebinebs arikneba, kho, sorry, amzadebinebs. Diah. Da amave dros unda vitsodet, rom shualobiti kontaktis es im dabolueba zogieti zmna meore turmeobitsa da mesame kavshirebitshits igenebs da is srulat unda ipos ik shenarchunebuli. Sorry, ikneba daepatijebina da ara daepatijebia. Aeshenebina da ara aeshenebia. Potrei una foto di Samuel Gisho. Diaga contactis, solo piti contactis formabis, ora tamo gane pasera. Davi barib da gadavac vatiev, am problemu sakitas, gadavac vatiev, arari sore fedao, tak sore unda sora dikneba gadavac vatiev, neb, in solo piti contactis forma esaris, gadavac vatiev. Ahol da zirda mohut, zimeni tade kibezi aadania, fedao trom arari sore zerea, aadania ikneba sore, sadi Vediamo se c'è da bannia, arari sori, sori, neba da bannina, intro inna, sarà solo l'obiti contatti, smazzar morbere su pipsi. Sacme si se gai fis tav smuga glevi neps, arari sori, sori, neba tav smuga glevi neps, e fin su pipsi, non dai così sarmo tenele. Nico si dico, quello mezzo blagma, chad gmeines, arari sori, chad gmevines, om e fin su pipsi, maranci. Stilo da giualismo, bagane achlepia, arari sori, om gane achlepia. Ikneba sori varianti. Shuli shuma papas tiha muazelina da kotnebi gamuazelzina. Ak miaqchet voladva muazelina gamuazelzina. Arasura zeria gamuazelzina. Zetsva vs inachunebs es zna. Am temis nishnis nazals da amitomats am bgeris vs shenachuneba kontaktis ros auchilebelia da sori. Gamuazelzina, magra muazelina mas ara aqs es temis nisheni zels. Zela, aisaris misi. Forma, amitomat, zedmete ikneba glus chatva. Lilian Sapatar Zogabat, novel designer, Shea Kerina, per ikneba story, v, am temis nishnis nazile, a kerva, forma, se non si lepo, non da scena chunde. A kervina. Uprosi pataris burskalachi, ak debiebs, am nishnetva, eb, ob, av, am supixian, om temis nishnis nepten, au si lebelia, contactis, mazar morbele, in evin, forma, bisuva, de osarmo. Ekneba sora neps. Ja, sonda na profesora pina. Modim nakhot ra aris gvari. Ra aris gvari. Gvars ai gvaris dro chon dalogvirdet. Rogor mokmedebs subjekti. Tu subjekti, isige tviton aris mokmedi, aktiuri, khom mokmedi, misi damokidebulebas masenats aseti iqon. Mashin vambot rom is aris mokmedebiti gvaris da qela garda mavalis min aris mokmedebiti gvarisa. Ai garda uvalisnebi aris soredan nebiti an sashuali. Vnebiti gvaris dros subjekti damokidebulebas nastan ai rogoria. Ar aris titkos realurat mokmedi piri. Da rodisats sashuali gvaris subjektsebs saubrot. Isi se mokmedebs rom agachne samokmedo obyekti. Vada trom gavik senot. Nebiti gvari, roca saubrot nebit gvarze da mis armoebaze da mis amocnobaze, unda vitsodet rom is aris ori tipi, statikuri da dinamikuri. Statikuri nebitebi acmho droshi, rogor shevamocmot rom statikuri acmho drois,
მესამე პირში, ხოლო ვითვით უნდა დაერთო დაბოლოებები ია, აბია, აწვია, ფენია, ყრია, ასვია, ესენი გახლავთ სტატიკური ნებითები და დინამიკური ნებითი რომ ამოვიცნოთ აწმყო დროში, ხოლო ვითვით უში პირველ მეორე პირს მოუდის დაბოლოება ები, ები და მესამე პირში მოუდის ება დაბოლოება აწმყო დროში, ხოლო ვითვით უში დინამიკური ნებითი შეიძლება იყოს ინიანი, ენიანი, დონიანი და უნიშნი. Და მოდი ნახოთ მაგალითები. Თუ გვაქვს მაგალითად ვიმალები. Ნახეთ. ვიმალები ახლანდელ დროშია. შენ იმალები, ის იმალება. მას მოუდის ები, ები, ება დაბოლოება, ესე იგი არის ნებითი დინამიკური და რადგან გვაქვს თავში საერთო ი ფორმა, ვამბობთ რომ ის არის ინიანი ნებითი. Რომ ნახოთ ეს ზმნა, ემტერები. Emterebi shen ebit dabolobulia, med emterebi shen emterebi emtereba. Ese gis aris ara dinamikuri nebiti, daradgan saerto forma isa aris e vambobt rom is aris eniani nebiti. Doniani nebiti, ez ziritadat nas sakhelisgan tsaromdgaris nebistvis aris damakhasiatebeli, sufiksuria doniani nebiti. Nakhit პირველ რიგში გვექნება მე ვდიდდები, მეორეში შენი დიდდები, ის დიდდება. ები, ები, ება დაბოლობა მოუდის და ვამბობთ რომ ის არის დინამიკური ნებითი გვარისა და რადგან დ აქვს არა, ბოლოში საერთო მაწარმოებელი, ამიტომაც ვამბობთ რომ ის არის დომინანტი ნებითი. და უნიშნო ნებითის მაგალითი გახლავთ თქვენი, თქვენი, თქვენა. ხო, მაშინაც ნიშანი სხვა არ აქვს. აი, როდესაც ჩვენ ვაპარაკობთ მახძერაზე, მიიკლაკნება ჩვენ მივაქციეთ ამას ყურადღება და ცოტა დასაწყისში უბრალოდ ვთქვით რომ როცა ზმის ფუძე იწყება ითი ეთი მაშინ ორი ი ორი ე მოიყრის თავს და შეიძლება ფერისი ესე იგი ისეთი ზმის წინებით საწყობა აი მიიკლაკნება მი ზმის წინის ერთი ი გასაგებია ითი ბოლოვდება ზმის წინი და შემდეგი ი ეს გახოთ ინიანი ნებითის ნიშანი ფორმაში მაგალითად შეეფერები აქ ორი ე იყრის თავს იმიტომ რომ ზმის წინი ბობს და ეკიდავ შემდეგი ე ეს გახოთ ენიანი ნებითის ნიშანი შვიდდება გასაგებია რატომაც ყოფს ორი დ ხო ფუძე ბოლოვდება დ-ზე და მეორე დ არის დომიანი ნებითის მაწარმოებელი. როდესაც საუბრობთ საშუალ გვარზე, ახაც ორი სახე გვაქვს საშუალი გვარისა, საშუალ მოქმედებითი და საშუალ ნებითი. საშუალ მოქმედებითია ისეთი ზმნები, რომელთა სუბიექტი არის ბრუნვაცვალებადი, მეფობს ის, იმეფა მან და საშუალ ნებითში კიდევ ბრუნვაუცვლელია ეს სუბიექტი დგას ის და არის ზნები, რომლებსაც უგვაროს ნებს ეძახიან, სამს იცის, უყვარს, აქვს შეხარეს. Ты на ход и сам отжишь. Чем вас сорот сейчас там наги? Ты я про курчанс из ори ერთი наири бгедис там могразия. Родисац ори ერთი наири бгера иყრის და საუცილებელია რომ ფუძის დასაწყის ზმის ფუძების დასაწყის ბგერებს მივაღწიოთ ყურადღება. ეს ამ მომენტამდე არს არსება ხო 10 დაწყებული ფუძე გახლავთ და აქ სწორი იქნება დავაარსე ამ იქნება სამის ოქცევის ნიშანი ხო ის ერთი პოლიციელი დამნაშავის გამოაშკარავებს იქნება სწორი აშკარა და აქ კიდევ სამის ოქცევის ნიშანი გამოაშკარავებს დავალებების დაწერა მინუს სულ გადავიწყდა გადავიწყდა იქნება ისევ სწორი მოწყალმა გუნდი გა ახალგაზრდავა ნახეთ აქ სამი ამოიყრის თავს რა მიზეზით პირველი გაზმის ინის ბოლოხმოვანია მეორე ა ეს იქნება სარვის ოქცევის ნიშანი და შემდეგი ა ეს იქნება ფუძის დასაწყისი მდერა ახალგაზრდა ხო გზად მიმავალი თავისთვის თუ თავისთვის ხდება ეს მოქმედება იქნება მიიმღეროდა მან დაარსა 2000-ა წარმოდგენილი იქნება სწორი 3a ეს ადამიანათლებო ცენტრი. მე თვითონ განიზრახა რომ ერი გაე ერთგულებინა, იშვიათად ასეთი ტიპის ნები, ორი ე მოიყრის თავს. თემა და თემის ნიშანთა მარტივწერა. რა არის თემა? თემა არის ზმისის ნაწილი, რომელიც არის პირველი, მეორე სერიის ყველა მწკრივში. უცვლელია და თემის ნიშანი არის ის, რაც განასხვავებს პირველ სერიას მეორე სერიისგან. მოდი ნახოთ სუფიქსები დიახ. ნახოთ თემის ნიშნები. ესენი გახლავთ თემის ნიშნები. ი ამ ამ ებ ევ ემ ობ ოფ. და ხშირად არის რომ ამ თემის ნიშნებს ხან შეცდომით წერთ, ან ისევ შეცდომით არ წერთ. მოდი ნახოთ როდის არ უნდა დავწეროთ ჩვენ თემის ნიშნები.
items nishnes arda irtavs es zmnebi puzeshi e aris gamukhebuli imisachveneblad rom krets pirvali seri zmnebia imisachveneblad rom meore seriashi isini puzeshi amkhnovas itsvlian kho amas vezakhit chven nakhot krets krincha brets britsa amas vezakhit puze drekat zmnebs da puze drekat zmnebi arda irtavin temis nishnes Sorry, Kretsch Tara, Kretschaus and Kretschaus. Bretz Tara, Britzaus and Britzaus. Kasaka Bekon. I soon don't know so good. Ho, Enachit Shades Laba Arios is put the drega disna. Put the drega to Barasnishnas, put the soul of Moni Shades Souls home. Kvets Ara is put the drega di Kvets, Rashreba Barakna Kveta. Text Teha Hetka. Magram artists missing as Znebits are dietal and tennis missions, who tennis missions may be essay. Anomist Mamindaron, a house for Mount Quata, hate cows, you wage us. Epos round to Ambovenas, a great house, other is a story for me. Yeah, as I'm a tennis mission, I'm not sure on the star of Nepasori Svaps. Porcelabulia. Abam stara abos. It's one stara, it's was. So just let me tell you, it's maps from it's one sari story form. It's half stara, it's one. Chant comes, stara chant comes. A city common aglisem be I chant kmar is more on the contest as it magram. Chant comes are story variant. Daurega stara daurege, amidoro av esatris formashi mas misi nishani nashti gardaqveba regva, amidom es av mas unda sherches. Gaubera stara gauberia. Tiaq, rogor shevamozmot, rodis unda es temis nishani da rodis ar unda. Icit ro is esatris formashi unda chavsvat, tu temis nishnis nazili mains, tahunditi nazili ma shenarchunebuli aqs, mashin es temis nishnebi mas sruvat unda Show Narchundes as Miss Asset Formapshi. Tommy Thomas story Kneba Mooglas, Dorkula, Aris Satsi Formatara Mooglia. Magram Nakit to Arab Satsi, Stemis Nishani, and Missy Nashti, Pom Hletch Nagarita, sorry, Kneba Gauhlich, or Gauhlichos and Gauhlichos. So Giraris from Ebdabolobians, Nebs Ubdabolobits, and the Sararis, sorry. Zitted Ebdabolobian Formabia, sorry, from Indeps Hrebulos, very Knebus. Sorry, Bama Hop, Dara Bama Hop. It's one star, it's mess. Ibrids with star of Zolops. What is our allergy shots? The head of Trump is Nishna Bismarck, there is the allergy shot. Next, it's one at the back. I know it's down Korea. Gigis could did you could be down Korea, da hurba. I assume the Sheva management will after Miss Nashtia. Amidomas for Akne, but da huras. Is it utkvia, Sanam Katsiomi, and Dabrunda, but then I'm having Musha utkma is absma church anyway. Amidom sorry, Kneba. I am Temis Nishis Akamo Eneba. Is it utkvant? Ikneba sorry, variante. Razgat hobim half taromos and Julie the Eronevet manage a cardaubian head, bumma, m, tennis machines, Nashi books, amidom, sorry, knebar, cardaubi, amid cardaubans. Miss Belgian Nahia, Nahva, good tennis nation, Chechenny lives, amidom, sorry, knebar, form a mina house. Miss Belgian Nahas, Galabuli, the Kaharabuli. Am the Nihania Kaurikatia, Damina Hia, Isselhom, Nahva, Damina house. Glex Harry Mindoshi Daubas, Tab Ma Mabstara of Omamitum, sorry, Kneba, and Daubas are met Daubans. Gats a bit chappit Svaldenen of Vimus, Venus, Svaldenen, Arasoria, Smart with an ordinary ops, Tomitum, sorry, Kneba, Svaldenen. There are any kind of problem of Svavs, Svans, Kneba, Smatasma, Tavis Nazar. Monadir is English quality, Dauan, dear Tobse, Dauan. Vuaps, and the tennis machine is not silly, I'm sorry, but down one does.
Da bolus nashi tskheni vkinit dache doktorov chakuchevit urtqamda tqma da tqma moaqs ara temis nishnis natsili amitomats sori ikneba ara urtqamda amet urtqamda khrio kniadaks ai ase unda gamasrolot am tipis shetsomebi rats shekhreba phudze monatsvlis nebis matrzeras ti akhai modi davakurdet chven akhvam formas this is akhvandeli droa this dajda is წასული დრო არის, რომ ის რა შეფერება დაჭდა, რაც შეფერებოდა. მწკრივი შეცვალეთ, რომ მწკრივში იძულებული გავდით მწკრივი შეცვლის დროს მის ფორმატ შეგვიცვალოთ. აი თუ დავაკვირდებით ამ ზმნას, მაგალითად, ჯდება ის, ხოლო ვიჩი სწორია მესამე პირთან ასე გამოვიყენოთ ეს ზმნა, მაგრამ თუ მრავლობიჩია, მაშინ უნდა შევცვალოთ მისი ფუძე და სწორი იქნება სხდებიან. დასვა მან ის, მაგრამ დასხა მან ისინი. რა გამოვიდა? ესე იგი, ზმნა შეიძლება ფუძე შეიცვალოს მწკრივის პირისა და რიცხვის მიხედვით. აი ამას ნიშნავს ეს ფუძე მონაცვლეს ზმნები. აი მივაქციოთ ყურადღება, მაგიდაზე რბეულები ედო. არსებობს პარალელური ფორმა, ხომ? ედო, გდება, ყრა. აი როდესაც მრავლობითია სახელი, მაშინ მისი მრავლობითი ფუძე უნდა გამოვიყენოთ და სწორი იქნება მაგიდაზე რბეულები ეყარა. ან მაგალითად, ისინი სიცილით მოგდნენ. სიკვდილით დახოცვა, ხომ? ამიტომ არა მოგდნენ, არამედ დაიხოცნენ იქნება სწორი ვარიანტი. როდესაც კრებითი სახელი გვაქვს, სწორია მგლები მისცვიდნენ, მაგრამ ვერ ვიტყოდ მგლის ხროვა მისცვიდნენ, ან მივადა. მაშინ მრავლობითის ფუძეს ვიყენებთ, ოღონდ მხოლობითის დაბოლოებით. ბავშვები დასხდნენ, მაგრამ ხალხი დასხდა და აი ეს არის, რასაც უნდა მივაქციოთ ჩვენ ყურადღება. ბევრი არ არის ასეთი ზმნა, ფუძე მონაცვლე და შეიძლება ეს სქემაც გამოგადგეთ ამის გასაკვირად. როდესაც აი დაფიქრდეთ, თუ არის მისი პარალელური მრავლობითის ფუძე, მაშინ რა თქმა უნდა და სახელი მრავლობითშია მოცემული, მრავლობითის მონაცვლე ფუძეს გამოვიყენებთ. მოდი ნახოთ ეს ამაჯიშო. და ეს იქნება აი დაშვებულია ისეთი შეცდომები, რაზეც ძალიან ვისაუბრეთ. კრუხმა წიწილები ფრთები ქვეშ შემოისვა. არ იქნება ხომ წიწილები შემოისვა არა, შეიძლება დასვა ერთი, მაგრამ მრავალი უნდა შემოისხა. ბავშვმა ლამაზი კენჭები აკვარიუმში ჩააგდო. შეიძლება კენჭი ჩააგდო, მაგრამ კენჭები ჩაყარა, იქნება სწორი. ჩვენ ვზივართ ლამაზად გაწყობილ სუფრასთან. მე ვზივარ, მაგრამ ჩვენ მისი ფუძე მონაცვლეს უნდა იქნება ვსხედვართ ლამაზად გაწყობილ სუფრასთან. მთელი ჯარი იარაღში იყო ჩამჯდარი, არ იქნება სწორი ჩამჯდარი, სხდომა არის, ანუ მისი მონაცვლე ფუძე იქნება ჩამსხდარი. ზის თავის უშეროში და კაკალს წეხს. შეიძლება გატეხო რაღაც ერთი, მაგრამ რაღაცა მაგათთან ამტკიცებს. მოწინააღმდეგეც მოკლულებს ითვლიდა და ზანალს აღრიცხავდა. მოკლულებს, სწორი იქნება დახოცილებს. რაღაც გამოხატავს. წელსაღება მიგაცდა და რამდენიმე მძივი დაბლა დავარდა. იცი რაღაც ერთი შეიძლება დავარდეს მაგალითად, ჭიქა დავარდეს, მაგრამ ძივები დაცვიდა იქნება სწორი. ბიჭი დაიხარა და კაკლები სწრაფად დაიყო. ისე რომ როცა მრავლობითია წარმოდგენილი, კაკლები აიღო ვერიკრიმას, სწორი კაკლები აკრიტა, ხო? ხუთივე ბიჭი ნახში ჩაჯდა, რადგან რაოდენობის გამომხატველი სიტყვა ახლავს უკვე ბიჭს, ამიტომ ისი მრავლობფუძის ზმნის მრავლობითი ფუძე უნდა გამოვიყენოთ და იქნება სწორი არა ჩაჯდა, არამედ ჩასხდა. არა მრავლობითის დაბოლოებით. ხიდა მთელი ნაკოფი ჩამოვარდა, როცა კრებითი სახელი რო სადაც ფუძე მონაცვლეს ნასმი ვიყენებთ, ოღონდ ისევ ხმოვობითი რიცხვის დაბოლოებით. ჩამოვარდა, ჩამოცვიდა იქნება სწორი ნაკოფი ჩამოცვიდა. როდესაც საუბრობთ ორპირიანი გარდაუვალის ნების მარცხენაზე, აი აქ ნახეთ გამოქებულია მეორე თურმეობისა და მესამე კავშირებითი ფორმებს. თავისებურად აწარმოებს ის და ხშირად სწორედ აი ამ ტიპის ზმნებში უშვებენ შეცდომებს. შეცდომით ამბობ ხოლმე და არ დავმალვობი, არამედ დავმალიყავი, დამალვიყო და ასე შემდეგ. მოდი ნახოთ, 20 სუფიქსიანი წარმოება არის მხოლოდ სწორი ფორმა.
Gwaps ასეთი ფორმები არა რგები არქებოდა არქებოდა სწორია ეს ვარიანტები მაგრამ პარალელურად შეიძლება მოვისმინოთ რგები იყოს გერბიკოს რაც არ არის სწორი ვარიანტი დალოდებია დალოდებოდა დალოდებოდა სწორი გახლავთ მაგრამ დალოდებიყო და დალოდებიყოს არ არის სწორი ფორმა იყო დაბოლოებით როდესაც ორ პირიან გარდაუოლზნებზე ვსაუბრობთ არა მეორე თურმეობითსა და მესამე კავშირებით ჩვენ და გვახსოვდეს რომ ოც სუფიქსებით წარმოებულია მხოლოდ სწორი. დე. ხდება შეხვედრია, შეხვედროდა, შეხვედროდეს, ახაც ოდ დაბოლოებიანი ფორმებია სწორი და არავითარ შემთხვევაში შეხვედრიყო, შეხვედრიყოს. Ai robusti e bambini, ma se rodi siamo che non tolso fissi anche tu, cosa sono tu, cioè un verbo avuto, mi si che smis amo tu che mai sei qui, c'è stato a misfarco, ma c'è il parallelo, è una riforma, si che muovi, si tuat, gavi მექანიკურად, ასე რომ ვთქვათ. Მოდი ნახოთ ეს სამარჯიშოს. Დი ახედავთ, რომ აქ სწორედ გარდაუვალი, ორბილიანი გარდაუვალის ნების მაგწერაზეა. Კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ესე იგი ოდ სუფიქსიანი და იყო სუფიქსიანი ფორმები თუ გახსენდებათ, ორივე ოდ სუფიქსიანი იქნება სწორი ვარიანტი. Ქვეყანას ახლად მოსული თოვლი დასდებიყო. ნინომ გადაწყვიტა ირაკლის აღარ გახოლიყო. Აი ხედავთ რა, ეს ფორმები დასდებიყო, გახოლიყო, მიხუდებიყო, გამოყარვიყო, შეხვედრიყო, დალოდებიყო, ჩასძინებიყო და ასე შემდეგ. Არც ერთი არ არის სწორი, რა. Სწორი იქნება დასდებოდა, გახოლოდა, მიხუდებოდა. Იმ დღეს დედაშვილს უნდა შეხვედროდა, ლილიმ სხვა დასვამ დალოდებოდა და ასე შემდეგ. Ახლა როდესაც ვსაუბრობთ ფუძიანის ზმნების მართლწერაზე, ეს საკმაოდ ძნელი საკითხია ამის, თუმცა შეიძლება აქაც გარკვეული ხერხებიც მოუძებნოთ. Აი, რას ნიშნავს ჯერთულ ფუძიანი? ცხადყოს ან შეურაცხყოფს თანამშრომლობს ზალს, ამას ვერ წერით, არა? ჩვენ ორი ფაქტობრივად ფუძისგან შედგა ზმნებს რთულ ფუძიანებს. Იგივე ცხადყოფს შედგება ამ ნაწილებისგან. Შეურაცხყოფს ასე შეიძლება დაიშალოს, თანამშრომლობს კიდევ ხედავთ, ასე შეიძლება. Ну, რა არის, რა შედგება? Შედგება აუცილებელი ფორმა, რომელიც ხდება, არის ზმნური ნაწილები და გვაქვს მიმდევრობითი ფორმები, ხო? აი, როდესაც გვაქვს მაგალითად ფორმები უგულებელ ყოფ, ვუგულებელ ყოფ თუ უგულებელ ყოფ. Პირველი ვარიანტია, ხოლო სწორი დანარჩენი სწორი არ არის სწორი. Ძალგიც სწორია, მაგრამ ძალუც არ იქნება სწორი. უარყოია სწორი, მაგრამ უარყოია არ იქნება სწორი. ხო, აი ამას მიმოქციოთ ყურადღება, რომ მე თუ ეს ცხადყოფ, ცხადყავი, ცხადმეგვია, უზრუნველყოფ, ხელმეწიფება, უკუვაგდეთ, სრულყოფ, ძალმიც, შეურაცხმეგვია. აი ამ ტიპის ზნებში პირის ნიშნები ყოველთვის ყოფა ზმნის ანუ შუაშია მოქცეული, ზმნის ფორმებში შორის არის მოქცეული, ძირებს შორის არის მოქცეული. Მაგრამ ისეთ ფორმებში, როგორებიც არის ავადმყოფობა, თანამშრომლობა, აქ პირის ნიშანი თავში ეგეკნება. Და ზოგჯერ არის, რომ მათი მიბაძვით ხშირად აი პირველი ტიპის ზმნებში პირის ნიშნები წინ, არასწორად წინ გამოიყენება. აი რომ მივაქციოთ ამ სამაჯიშოსაც ყურადღება, ის სწორედ ამაზე არის აღმოცენული. Შევეცადოთ რომ შევასწოროთ. Ყოფა ზმნები თუ გვაქვს აი ამ რთულ ზმნებში, მაშინ რა თქმა უნდა ვ ან მ პირის ნიშანი სწორედ შუაში მოექცევა და არა ზმნის თავში. Ადამიანებმა ერთმანეთს უნდა უთანაგრძნონ, არ იქნება სწორი, სწორია თანაუგრძნონ. Ჩვენ უნდა ვუზრუნველყოთ ჩვენი შვილების მომავალი. Ვერ იქნება სწორი, ნახე ყოფა ყოლას არის მოცემული ფუძეში, ამიტომ შუაში გვექნება პირის ნიშანი უზრუნველყოთ. Მეც უკუვაგდებ ყველა წინადადებას. Მეც უკუვაგდებ ყველა წინადადებას. Მანა ყველაფერს ნათელყოფთ ყოფას და ნათელყოფთ იქნება სწორი.
სამწუხაროდ ხშირად ავადმყოფობ. ბავშვი ფორმა მყოფობა, თავში გვექნება ეს ლოპირის ნიშანი და სწორი იქნება ავადმყოფობ. ყველა რჩება ვუგულებელყავი და ასე ამიტომ დამემართა. უგულებელ ვყავი იქნება სწორი. ჩვენ სრულ ვყავით, ჩვენი გეგმები არ არის სწორი, სწორი იქნება ჩვენ სრულ ვყავით, ჩვენი გეგმები. დამნაშავე არ ვა ყველა ხერს ვუარყოფ, არ იქნება სწორი, სწორია უარყოფ. ასე უნდა გავასწოროთ. ვს ჩათვლი შეინარჩუნება ზნებში. ხშირად ეს ვ ცოტა ისეთი ბგერა არის, არა? არა მარტო ზნებში, სახელებშიც. აი ნახეთ, როდის უნდა შევინარჩუნოთ ეს ვ ბგერა ჩვენ. ეს იქნება უწყვეტელსა და მეორე კავშირებში. ილტვის, ილტვოდა, იწვის, იწვოდა, იღვწის, იღვწოდა. აქ შეიძლება იხსნას იმითაც, რომ თანხმობლებს შორის არის მოქცეული ეს ვ ბგერა. იელვა, იელვოს, გააკვირვა, გააკვიროს. დიახ, მეორე შემთხვევა, როდესაც უნდა შევინარჩუნოთ ვ ბგერა, ეს არის, როდესაც ის ზნურფუძეთა თანხმობლებს შორის არის მოქცეული. შეხვდა, ამოვაძვრე, გამხატულა, განძვრება, მოკვდა, თანხმობლებს შორის არის, არა, ვ მოქცეული, ამიტომაც სწორი იქნება, რომ ის დავტოვოთ. და ასევე ვ შეინარჩუნდება ისეთ შემთხვევაში, როდესაც სახელებისგან წარმომდგარი ფუძეები გვაქვს ოზე დაბოლოებული და ზნები იქნება წყვეტილში. ფართო და სწორი იქნება გავაფართოვე. უკაცრავად გააფართოვა რაკნა წყვეტილში, მაგრამ ახლანდელ დროში და მომავალში ეს ვ აბსოლუტურად ზედმეტი იქნება. ახლო დაახლოვა, მიაახლოვა, ჯილდო დააჯილდოვა, მაგრამ აჯილდოებს იქნება ხო, სწორი. ვიწრო დაავიწროვა და არა ავიწროვებს, უთო გააუთოვა. უშნო დააუშნოვა. აი ეს უნდა დავიწყოთ. ფიქციოთ ყურადღება სწორია ფორმა, შევატყვე, დაღაში. დავათრე, დავათრე. დავაწყვე, დავაწყვე. განვაგრძე და არა განვაგრძვე. გავაშე და არა გავაშვე. ჩავაქრე და არა ჩავაქრე. ან შევამ და შევამკე და არა შევამკვე. ახლა რა შეიძლება სახელზმნას? სახელზმნას ვეძახით ისეთ ფორმებს, რომლებსაც ორივე კატეგორიიდან, ორივე მეტყველების ნაწილი და სახელებისგანაც, ეს მისგანაც რაღაცა ნიშნები აქვს გაერთიანებული. ორი სახე არსებობს სახელზმნის, ეს ერთი გახლავთ საწყისი და მეორე გახლავთ მიმდევრობა. ახლა ჩვენ ვისაუბრებთ საწყისზე. ნახეთ, მისი მაწარმოებელი შეიძლება იყოს სუფიქსი ა, წერა, კითხვა, ბება, კრეფა და ასე შემდეგ. შეიძლება ეს ა სუფიქსი იყოს გართულებული ოლ ფორმით, ოლ სუფიქსით, ქროვა, ძრწოლა, დრთოლა, ან ომ სუფიქსით, დგომა, კრთომა, ტყდომა, ნ სუფიქსით, თხოვნა, ყოვნა. და გვაქვს სუფიქსები ილ, წუხილი, დუღილი, ბღაველი და ასევე სიილ კონტექსტი, სირბილი, სიძულვილი. სიულ, სიყვარული, სიხარული და სიბრალული. აი ესენი არის ის ფორმები, ნაფიქსები, რომლებიც აწარმოებს საწყის. მაგრამ არის ისეთი ზნები, რომლებშიც ეს თავისთავად უკვე არანაირი მაწარმოებელი მას არ აქვს, სახცახი, ჯიგჯიგი, ფრიალი და საწყისის ფორმებია. ამიტომაც ამას დავამატოთ ჩვენ რაღაცა სხვა მაწარმოებელი აფიქსები და ვივარაუდოთ, რომ ის არის მაწარმოებელი საწყისის, არ იქნება სწორი. არ იქნება სწორი ვთქვათ ქეიფობა, ხალატობა, ყოფმანობა. თავისთავად ეს არის საწყისი ფორმები, რაც ახლა არის წარმოდგენილი. ამ თემის ნიშნიანი ზნები საწყის აწარმოებენ ას სუფიქსის დართვით. გასაგებია, უბიძარი არა, რომ საწყის მაწარმოებს ან სუფიქსი, მაგრამ თუ ამ თემის ნიშანი ან ამ თემის ნიშანი აქვთ, არა, ეს თანხმობით ნიშნებს, თანხმობით ნაწილებს ისინი ინარჩუნებენ. მაგალითად, რეცხავს რეცხვა, ბარავს ბარვა. ამ სუფიქსიანებზე ვახსენეთ, არა, მაგალითად, აბამს დაბმა. აი ასე იქნება ის შეინარჩუნებული. და დიახ, ამაზე ჩვენ თქვით, არა, რომ ფუძედრეკაც ზნებში ყოველი ბუბგერის გაჩენა იქნება უმართებული. ჩხლეტა, ჩხლიდა, ჩხლეტვა ვერ იქნება სწორი, ხო? ან მაგალითად, ბზეკა, ბზეკვა არ იქნება სწორი. ხლეჩვა იქნება სწორი. ანუ ფუძედრეკა ზნებზეა საუბარი, ბუბგერა აბსოლუტურად ზედმეტია. ეს გახლავთ მიმღეობის მაწარმოებელი აფიქსები.
და მასწერისთვის, კარგად რომ დავიმახსოვროთ, აქ უნდა განსხვავოთ ჩვენ, ესე იგი სამი გვარის მიმდევრობის მაწარმოებელი ფორმები, მოქმედებითი გვარის მიმდევრობას აწარმოებს მოთავსართი, მომკერავი, მოელ კომპლექსი, მშენებელი, მშენებელი და მაელ თავსართ ბოლოსართი დამაარსებელი. აი რადგანაც ნახეთ მელ არის სწორი გამომიყენოთ მოქმედებითი გვარის მიმდევრობის მაწარმოებლად, სწორი იქნება ვთქვათ მომჯადოებელი და არავითარ შემთხვევაში მომჯადოები. Სწორი იქნება ვთქვათ შემცოდველი და არა შემცოდავი. Ну მიზეზები რატომ არის პირველი ფორმები სწორი. Როდესაც ვნებითი გვარის მიმდევრობაზე საუბრობთ, აი ეს აფიქსები ნა პრეფიქსი ამისი მაწარმოებელი. Შემდეგ სხვათან თხომ ნაშენები უუნახავი საწასანდები და სუფიქსები იუ დაწერილი და დახატული. Ხო, აი როდესაც გვაქვს ასეთი ფორმები აბურძნული თუ აბურძგნილი. Თუ ასეთი ორი პარალელური ფორმა, ესე იგი გვაქვს იუ ფორმიანს მიცემთ უპირატესობას. აბურძგნილი იქნება სწორი, გალექსილი იქნება სწორი, შეფუთნილი იქნება სწორი და არა შეფუთნული. Და საშუალო გვარის მიმდევრობის მაწარმოებელი გახლავთ მ პრეფიქსი, მცურავი, მბრწყინავი, მ არ თავსართ ბოლოსართ, მძინარი, მ არ მდუმარე და მ მოთამაშე მაგალითად. მ-ზე დაწყებული სინები მიმდევრობის წარმოებისას ორ მ-ს დაერთავენ. კი ბატონო, აი მაგალითად მართავს მართვა და მმართველი იქნება მმტურეველი. მმტურევა მუთი იწყება. მმოსველი. კი ბატონო, მოსვა მუთი დაწყებული ფუძე გახლავთ. აი, როდესაც გადაგდებული ქვა სწორია, მაგრამ მრავლობითში ქვებზე უნდა თქვათ, რომ გადაყრილია. კაცი ჩამომჯდარი სწორია, მაგრამ მრავლობითში გვექნება ჩამომსხდარი კაცები. Ჩვენ ყურადღება, რომ სწორია გავსებული და არა გავსილი, ანთებული და არა ანთილი. Насамართლები და არა насамართლები, გამომშრალი და არა გამოშრობილი, მოუსყიდველი და არა მოუსყიდავი, შესრულებული და არა შენასრულები, საეჭვო და არა საეჭველი, სასაცილო და არა საცინელი. სამარჯიშოც. იმ თემაზე, რაზეც ახლა საუბრობდით, სხვაზე შენაგდებ ვერ იქნება სწორი, შეგდებო, ხომ? სკილში ძველი სათამაშოები მაქვს შენახული. ვიც აბურძგნული, ილსუფიქსიან იქნება სწორი, აბურძგნილით მაგონდა. დიასახლისის მომზადილი არ არის სწორი, ხომ? მომზადებულ სახელს გემრიელად შეეცნენ სტუმრები. ეს საციელი სრულად შეუფერები, შეუფერებელი იქნება სწორი ეგონისტვის. ქალს შეუმჩნევი არავინ არ დარჩენია, შეუმჩნეველი არავინ არ დარჩენია. ილილეთად მოუვიდებელი იქნება და სწორი. ქალი იყო და ახლა ყოყმანობის არ იქნება ის სწორი, ახლა ყოყმანის დრო არ არის. აი ეს ასე უნდა გავასწოროთ ამ დეგვის შეცდომები. ახლა რაც შეეხება თვითონ ეროვნულ გამოცდაზე წარმოდგენილ ტესტებს, რედაქტირებაში სწორედ აი ასეთი დღეს რაც საუბრობდით, აი ამ დეგვის შეცდომებია მოცემული. ნახეთ, ჩანს იზეთვირიანია, აბსოლუტურად ზედმეტი აქვს პირველი, რომელიც ირიბი ობიექტი მესამის ნიშანია, ბამბოთონს ნაერთ ვერიანტა ის ექსპირის სუბიექტია. დაწვია, აქ მას ეწყობა ირიბი ობიექტი მესამე დაუცილებელია სს ფორმის გამოყენება. სწორი იქნება, როგორც ნახეთ, ჩანს და დასწვია. მეორე ვარიანტი კონდა ასეთი შეცდომაც ნახეთ. ერთი ეს არის მოწონებია, სწორი იქნება მოწონებია, ისევ ირიბი ობიექტი მესამის ნიშანზეა, ხომ? ყურადღება გამოიწვია. ნენათ ვიცნობთ ჩვენ ვიცით როდის გამოვიყენოთ და როდის არ გამოვიყენოთ. შესვალა მან ის ობიექტი აქვს, ოღონ პირდაპირია და ამიტომაც ეს ირიბის ნიშანი აქ აბსოლუტურად ზედმეტია. დიახ, აქაც გვაქვს მსგავსი ტიპი შეცდომა და როგორიც თვლიდნენ, სწორი ფორმა იქნება თვლიდნენ, ანუ ეს არის საჭირო და გავდა ის მას ირიბი ობიექტი მესამე გვაქვს და ფონიშის დათვა აქ აუცილებელია. ისე ტრადიციულად იყოს ჩვენი საშინაო დავალება და შევეცადოთ აქაც ბიპოლოთი შეცდომა, რომელიც რა ტიპის შეცდომაზეც დღეს ვისაუბრეთ. თუ არის ასეთი აქ დაშვებული. მინდა კიდე ერთხელ გითხრათ, რომ
morfologiis kardat tsotna es aris garantiogo imise rom sintaksi zalyan gaguyatuldeba. Is gakhot misamartebi romlebsats shegizliat shekvidat da ganimalot tkveni tsotna. Elektronuli misamarti es ortografiuli leksikonisa shegizliat zogjer gamoiqenot. Შეამოწმოთ რამდენიც სწორად წერთ. თუმცა ისე ვთქვით, რომ მექანიკურად რაღაცების გასწორება შეიძლება შევცვან, ვიცოდეთ, რატომ უნდა გავასწოროთ ასე. Ის ახოთ ის თემები, რომლებსაც დღეს ვისაუბრეთ. ფაქტობრივად ჩვენ დღეს დავასრულეთ საუბარი მორფოლოგიაზე. გავიხსენეთ მორფოლოგიის საკითხები, ეს იყო არსებითი სახელი, ზეცართავი სახელი, რიცხვითი სახელი, ნაცვალსახელი, არა? ყველა, ესე იგი, მეტყველების ნაწილი მიმოვიხილეთ. დღესთვის მოვიტოვეთ სწორედ ზმნა, იმიტომ რომ საკმაოდ ვრცელიც არის და განსახილველადაც რთული არის შედარებით. დღეს დავასრულეთ, როგორც გითხარით, საუბარი მორფოლოგიაზე, შემდეგ შეხვედრაზე უკვე გადავდივართ ახალ დარგზე, ეს იქნება სინტაქსი. Კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ მორფოლოგიის კარგი ცოდნა, კარგად ცოდნა ჩვენ ამაში დაგვეხმარება. სინტაქსი ემყარება მთლიანად შეიძლება ითქვას მორფოლოგიას. Ისევ წარმატებას ნახვამდის, მადლობა რომ ისმენდით.